ეხლა რაც შეეხება ჩემ ჩართვას, მე უკვე გავაზიარებ თქვენს წინაშე ეკრანს. და რაც შეეხება ჩემს ჩართვას, ეს არის, მე ვფიქრობ, არა ინფორმაცია, არამედ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი თემის გაშლა, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს, რადგან ძალიან ბევრი პიროვნება ჯერ საკმაოდ ბოლომდე ვერ ჩახვდა, თუ რა ხდება, თუ როგორ ფუნქციონირებს პასიური შემოსავალი, როგორ ფუნქციონირებს ეს ყველაფერი. არის ზოგი მხრიდან უკმაყოფილება, რომ მაგალითად ჯერ არ არის ეს ჩამონასხი და რაშია საქმე და რატომ არ ერიცხებათ თანხები დაუშვათ პასიურ ყოფაში ადამიანებს უკვე $2000, ასე ვთქვათ, ხო? მე დიდი ხანია მინდოდა ამ საკითხებზე საუბარი, მაგრამ ალბათ ველოდებოდი უფრო მძაფრ სიტუაციას, რომელიც მომცემდა შესაძლებლობას ჩავერთო და ცოტა უფრო დეტალურად თქვენთან ერთად განვიხილო ასეთი საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ, იმიტომ არის მნიშვნელოვანი იცოდეთ, რომ გადასცეთ ადამიანებს სწორი ინფორმაცია, რათა შეცდომაში არავინ არ შევიდეს, რადგან კომპანია არის თვითონ გამჭვირვალე და კომპანია არის ძალიან ასე ვთქვათ, წესიერი, აი თუ ეს სიტყვა ძალიან იშვიათია დღეს უკვე ამ სიტყვასთან ერთად კომპანია, აი ეს კომპანია ზუსტად შეესაბამება ამ სიტყვას, რასაც ქვია წესიერება. და ამიტომ ჩვენც მაქსიმალურად, რა თქმა უნდა ვიცოდეთ ამ ყველაფრის გარშემო, უნდა გქონდეს ზუსტი ინფორმაცია, რომ ადამიანებს გადავცეთ სწორედ აი ეს სწორი ინფორმაცია და მათ იცოდნენ, საიდან რა ხდება და როგორ ხდება. გაგეცნობით ძალიან მოკლედ, მე გახლავართ ნანა ლომიძე. ვცხოვრობ ძალიან დიდი ხანი, ვინც არ მიჩნობს, მათთვის ვაცხადებ, რა თქმა უნდა, ამას. ვცხოვრობ უკვე ძალიან დიდი ხანია ავსტრიაში, მე უკვე, ასე ვთქვათ, ემიგრანტიც აღარ ვარ, უკვე მოქალაქე ვარ, აქ ძალიან დიდი ხანია უკვე. და მოღვაწეობდი ძალიან უამრავ სხვადასხვა კომპანიებში, მაგრამ არა ქსელურებში, რა თქმა უნდა. მოგეხსენებათ, არსებობს უკაცრავად ასევე სხვადასხვა მიმართულების კომპანიები. აქედან გამომდინარე, მე საერთოდ პროფესიით ვარ ინჟინერი, მოწოდებით ვარ, მოგეხსენებათ, ხელოვანი და სულ სხვა სფეროში მომიწია ინტერნეტ სივრცეში მუშაობა, რაც არც მოწოდებაა და არც პროფესიაა. თუმცა, რაც შეეხება პროფესიას, რა თქმა უნდა, აქ ავსტრიაში მომიწია დამატებითი განათლების მიღება, რასაც ქვია კომპიუტერული სკოლა, უმაღლესი სკოლა, ECDL-ის მიმართულებით. ეს არის ძალიან საინტერესო სკოლა, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან დიდი ინტერესით დავამთავრე და დიდი წარმატებით დავამთავრე, რომელიც ძალიან გამომადგა თვით ავსტრიაში, სხვადასხვა სფეროში და ასევე ინტერნეტ სივრცეში. ამიტომ, რაც შეეხება გათვითცნობიერებას, თუ რა ხდება ინტერნეტ სივრცეში, რა კომპანია რით სუნთქავს, რამდენად ლეგალურია, რამდენად გამჭვირვალეა, რამდენად სწორი მიმართულებით მოღვაწეობს, ეს თუ ვინმეს აქვს ინტერესი და სურვილი, შეუძლია თავისუფლად შემეკითხოს, რადგან ძალიან კარგად ვარ ამ საკითხებში ჩახედული. ამიტომ არის ზუსტად, რომ მიუხედავად უამრავი შემოთავაზებების, რა თქმა უნდა, მე ხაზი გაუსვი და განსაკუთრებულობად ჩავთვალე ეს შემოთავაზება, თითქოს და ესეთი შეგრძნება მქონდა, რომ თავად ღმერთმა მომაწოდა ეს აზრი, რომ ეს კომპანია აუცილებლად უნდა კარგად გავიცნო და ასევე ზუსტად ის კომპანია, ის სახალხო კომპანია, ის სიტუაცია, რომელიც მე უშუალოდ საქართველოს უნდა გავაცნო. იმიტომ რომ ხშირად ვსაუბრობ ამ საკითხზე და კიდევ ალბათ გავმეორდები, შეიძლება ვინმეს მობეზრდა კიდეც ამ საკითხებზე რომ ვსაუბრობ, მაგრამ აი მაგალითად გუშინ ვუსმინე ტელევიზიას, საქართველოს ტელევიზიას მე ყოველთვის ვუსმენ, ჩემი ოჯახი, რა თქმა უნდა, ჩვენ მიუხედავად იმის, რომ ავსტრიაში ვართ, ჩვენ ქართველები ვართ და დავჭით ქართველება და ყველაფერი გვაინტერესებს, რაც ხდება საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ჩემი სამშობლო, მიუხედავად ყველაფრის და ძალიან მტკივა ჩემი სამშობლო. ამიტომ გუშინ მე ისეთ რაღაცას ვუსმინე, აქამდენაც
რაც ხდებოდა, ამაზე აღარ მინდა გავამახვილო ყურადღება, ყველა ვიცით რაც ხდება, რომ დღეს გადახვეწილია მთელი საქართველო საზღვარგარეთ და უამრავი ემიგრაციაშია, უამრავი საერთოდ დღეს საქართველოში უფრო ნაკლებია ხალხი, ვიდრე სხვა ერები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გადახვეწილია მთელი საქართველო. მე სხვა ერებთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, არანაირად არ ვარჩევ ერებს ერთმანეთისგან, რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ სიტუაცია საქართველოში ისეთი, რომ ხალხს სხვა გზა არჩება, რომ წავიდეს იქიდან. გარდა ამის, არის სასწავლოდ გავითარებული ნარკომანია და 1000 უბედურება, რაც მე ახლა არ მინდა გაგაცნოთ, თქვენს ძალიან კარგად იცით. ამიტომ რა ხდება და რა სიტუაციაა? გუშინ განსაკუთრებულად მომხდა ძალიან გულზე ის, რომ გამყიდველები, ნარკოტიკების გამყიდველები, ნარკობიზნესით ვინც არის დაკავებული, შემოდიან საქართველოში გერმანიიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან და შემოაქვთ ეს ნარკოტიკები რაღაცნაირად ახერხებენ. ამიტომ უყურეთ, ვის წოდება მათი ეს საქმიანობა. წოდება ზუსტად იმ მშობლების შვილებს, რომ თუ შეიძლება უკაცრავად მიკროფონი გამორთეთ. მიკროფონი გამორთეთ. მე თვითონ გამორთავ, ციტუჩით. და ანუ ესე იგი, ეს ადამიანები, ვისაც ეს ნარკოტიკები შემოაქვს, ებრძვიან უშუალოდ იმ დედების შვილებს, იმ მშობლების შვილებს, რომლებიც არიან წასულები ემიგრაციაში და ცდილობენ რაღაცნაირად ოჯახს დაეხმარონ. იმ ბავშვებზე აკეთებენ ამ ნარკოტიკების რეალიზაციას, ვისაც არ აყავს იმ მომენტში დაუშვათ ზედამხედველი პატრონი, სრულიად სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ მშობელი რომ არ არის, გასაგებია, ხო? ბებია, ბაბუა ამ ყველაფერს ვერ გააკონტროლებს, ხო? ზოგჯერ მშობლის შემთხვევაშიც ვერ კონტროლდება მსგავსი რაღაცა. ამიტომ მე კიდევ დამატებით ძალიან მაგრად მეტკინა და სწორედ ეს ყველაფერი მანამდე რაც ხდებოდა, ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ამდენ შემოთავაზებებში მე ავირჩიე სწორედ ეს კომპანია ლივგუდი, რომელიც არის გამჭვირვალე, ლეგალური, აბსოლუტურად ოფიციალურად გაფორმებული, უკვე იყო ეს მოხსენიებული ქალბატონი სოფოს მიერ, ფლორიდის შტატში, ანუ ამერიკაში, სადაც სისხლის სამართლის საქმით ისჯება ნებისმიერი ფეიკი და ესეთი ხელგამოსაკრავი კომპანიები, რომლებიც ვერც კი შებედავენ რაღაცა ერთი ინციდენტის მერე და შემდეგ მოხდა ეს რაღაც, რადგან ამერიკაში იყო ასეთი ფეიკის შემთხვევა, როდესაც ესეთი კომპანია შეიჭრა ამერიკაში და ძალიან ბევრი ადამიანი ცუდ მდგომარეობაში ჩააგდო, აქედან გამომდინარე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო აბსოლუტურად ყველა შტატშია მიღებული ეს კანონი, რომ როდესაც ოდნავაც კი ვინმე თუ შებედავს ან რაღაცა არასწორი სიტყვაზე პროდუქტის შეტანას ან არასწორი კომპანიის გახსნას, თავისთავად ის ადამიანი, ვინც არის შემოქმედი ამ ყველაფრის, ისჯება სისხლის სამართლის საქმის. ამიტომ კომპანია სრული კანონის ყველა დაცვით, ყველა საბუთის და ყველა ქაღალდის დაცვით არის გაფორმებული შეერთებულ შტატებში და ფლორიდის შტატში, სადაც კიდევ უფრო მეტად არის გამძვირვალებული ეს კანონმდებლობა, უფრო მეტი სიმკაცრით, ასე ვთქვათ. ამიტომ ლიცენზია აქვს კომპანიას ასევე შევიდეს მთელ მსოფლიოში და დღესდღეობით, რა თქმა უნდა, მოღვაწეობს 2000 უკაცრავად 214 ქვეყანაში. და გადის მთელ მსოფლიოზე. ეხლა რისი თქმა მინდა? რა თქმა უნდა, კომპანია არის, მე ხა პრეზენტაციას არ ჩავატარებ და კომპანიის გარშემო ბევრს არ ვისაუბრებ, მე რაღაც დეტალებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რის გამოც საერთოდ გადავწყვიტე ჩავერთო დღევანდელ შეხვედრას. ძალიან ბევრი სიტუაციებია, რომ ადამიანებს აქვთ ძალიან არასწორი ინფორმაცია მიღებული კომპანიის გარშემო. თუნდაც ამ ბონუსებთან დაკავშირებით, შემოსავლებთან დაკავშირებით, პასიურ შემოსავალთან და ასე შემდეგ. უყურეთ როგორი სიტუაციაა. დღეს რაც ხდება კომპანიაში, მსგავსი არც ერთ კომპანიაში არ ხდება. მე თქვენ მაჩვენეთ კომპანია, სადაც თქვენ დადებთ ფულს და კომპანია გიბრუნებთ თანხას უკან.
კომპანია ლივგუდი აბსოლუტურად არის ამ საკითხში, აი უპატიოსნესი და გამჭვირვალე. ის, რასაც კომპანია აკეთებს, ამას არსად არავინ არ აკეთებს რეალურად. უყურეთ, როდესაც ქალბატონი სოფოს მიერ გადმოცემულ ინფორმაციას დავუბრუნდეთ ახლა, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ $40 ვიხდით და ერთჯერადად ფაქტიურად ერთხელ და სამუდამოდ ვიხდით და ყიდულობთ ჩვენს ბიზნესს, რომელიც არის ლანგრით მორთმეული, გამზადებული, აბსოლუტურად ყველანაირად აწყობილი და ავტომატიზირებული და ჩვენ უბრალოდ იქ უნდა ვიმოქმედოთ, ვიმოძრაოთ და აი ეს გამზადებულ ბიზნესში ფაქტიურად გამოვიმუშაოთ თანხები და გამოვიჯამრთელოთ თავი. ასევე, როდესაც ამ თანხას ჩვენ ვიხდით, კომპანია ჩვენ როგორც კი მოვიწევთ ორ ადამიანს, თავისთავად ამ თანხას $40 გვიბრუნებს უკან. როდესაც ჩვენ შემოვდივართ და ვრეგისტრირდებით კომპანიაში, მე მგონი, ნებისმიერი პარტნიორი გასაგებად გიხსნით, ასევე ტარდება პრეზენტაციები, სადაც განხილულია ეს საკითხები და მე პირადად, როდესაც ვესაუბრები ადამიანებს, ყოველთვის ვეუბნები, რომ ეს არ არის ქველმოქმედი კომპანია, ეს არის ბიზნესი. მე თქვენ მაგალითად ასეთ მაგალითს მოგიყვანთ. როდესაც ქარხანა იქნება ეს, ფაბრიკა იქნება, კომპანია იქნება, ფირმა, თუ ნებისმიერი ორგანიზაცია, აი თქვენ რომ წახვიდეთ აი ამ ორგანიზაციაში და უთხრათ, რომ მე მოვედი და არაფერი არ უნდა გავაკეთო. უბრალოდ უნდა ვიჯდე და თქვენ უნდა გადამიხადოთ თვის ბოლოს თანხა. ვინმე გადაგიხდით იმ თანხას? რა თქმა უნდა, არა, ლოგიკურია, ხო? უყურეთ რა ხდება, როდესაც შედიხართ რომელიმე კომპანიაში ან ორგანიზაციაში და სადაც არ უნდა იყოს ეს, თავისთავად იმ ორგანიზაციას აქვს თავისი კანონები, წესები, მოქმედების გეგმა და ასე შემდეგ. და როდესაც იწყებთ მუშაობას, ისინი გაცნობენ ამ გეგმას, ავსტრიაში ასეა მაგალითად, როდესაც მიდიხარ და მე მთელს მსოფლიოში ასე ალბათ, ხო? მიდიხარ, იწყებ მუშაობას და იქ გიხსნიან, რა არის თქვენი გასაკეთებელი. და ჩამოგითვლიან ეს. ანუ თქვენ თუ ამ პირობებს შეასრულებთ, ამ შემთხვევაში თქვენ ჩვეულებრივად დაგენიშნებათ ხელფასი, რომელსაც ყოველთვიურად აიღებთ. სწორედ ასეთი სახით ამ კომპანიასაც აქვს თავისი პირობები იმისათვის, რომ შესთავაზოს შემდგომ ადამიანებს ის ხელფასი იქნება თუ ბონუსის სახით იქნება თუ რა შემოსავლებიც იქნება ეს მხოლოდ ამ პირობების შესრულების შემთხვევაში. აქ კი როგორი პირობებია? პირობაა ის, რომ დღეს კომპანია ამზადებს მსოფლიო დონის პლატფორმას და ის პლატფორმა უკვე მზადაა, რადგან მოწვევის საშუალებით, რა თქმა უნდა, უკვე მოამზადა კომპანიამ პლატფორმა, სადაც დიდ ინტერესს ავლენს უკვე გარე კომპანიები, რომლებიც შემოიტანენ პროდუქციას, ამ ბრენდის ქვეშ შეეცდებიან რეალიზაცია გაუკეთონ თავიანთ პროდუქციას. ამიტომ ეს პლატფორმა მომზადებულია და ასევე აგრძელებს თავის პროცესს ადამიანების მოწვევის, რათა გააფართოვოს ბაზარი ამ გარე კომპანიების დაინტერესებისათვის. წეგან ქალბატონმა სოფომ ახსენა 66 კომპანიაო, უკვე დაკონკრეტებულიც აღარ არის, რამდენი კომპანია არის უკვე გამსჭვალული და გამზადებული და შემზადებული იმისთვის, რომ ამ პლატფორმაზე შემოვიდეს. რატომ? იმიტომ, რომ კომპანიამ წინასწარ შეეცადა შეამზადოს პლატფორმა, ისეთი პლატფორმა, სადაც ინტერესი ექნება ყველა კომპანიას, რომ რეალიზაცია გაუკეთოს ამ პლატფორმაზე. რა განაპირობებს ამას? განაპირობებს ხალხის, პარტნიორების, მომხმარებლის სიმრავლე.
აი სწორედ ამიტომ უჩნდებათ ამ კომპანიებს ეს ინტერესი და ეს ინტერესი უკვე გამოჩენილია და მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ ეს მოლაპარაკება არის ორმხრივი. რა თქმა უნდა, ლივგუდმა შეუმზადა პლატფორმა გარე კომპანიებს, მაგრამ იმ გარე კომპანიებმაც, რა თქმა უნდა შეასრულონ ის პირობები, რა პირობებიც გააჩნია თვითონ ჩვენს კომპანიას. ეს პირობები არის უმაღლესი დონის ფასდაკლება და უმაღლესი დონის ხარისხი. რითაც დღეს იკვეხნის კომპანია ლივგუდი. რითაც დღეს კომპანია ლივგუდი გავიდა პროდუქტის მიმართულებით პირველ ხაზებზე და პირველ ადგილებზე, რადგან უნიკალური პროდუქტი აქვს, მე ვიტყოდი ასე, ხომ? არის პროდუქტი, არის საუკეთესო პროდუქტი, არის სხვადასხვა კომპანიების პროდუქტი და არის ლივგუდის პროდუქტი. იმიტომ რომ ლივგუდის პროდუქტი არის განსაკუთრებული. ასევე კომპანიამ პირველი ადგილი დაიკავა ყველა საიტებზე ფაქტიურად, თუ კი რამე საიტი განიხილავს სხვადასხვა კომპანიებს, ლივგუდი გვინავს ფაქტიურად. ლივგუდის შესახებ უკვე მთელი მსოფლიო საუბრობს. ლივგუდმა ჩაძირა სრულიად სიტყვის მნიშვნელობით ყველა არსებული კომპანია, ეს იქნება კლუბური თუ ქსელური, რადგან მან მართლაც საუკეთესო და ახალი კი არა, უახლესი სიტყვა შემოიტანა. მან გააკეთა ის, რაც აქამდე მინიმუმ 100 წელი ვერავინ ვერ გააკეთა და მინიმუმ ასევე 100 წელი ვერავინ ვერ გააკეთებს, რადგან ეს ის არის, რასაც ალბათ მთელი სამყარო ელოდებოდა და ეს ის არის, სადაც ყველა ადამიანი თავის პატარა ბედნიერებას თუ საშუალო თუ ძალიან დიდ ბედნიერებას მოიპოვებს თუ კარგ ხედვას გამოავლენს, რა თქმა უნდა. ამიტომ პირობები ასეთია, ყველაფერი გააკეთა კომპანიამ ამისათვის, პირველ ადგილზე გავიდა როგორც ყველაზე სანდო კომპანია მსოფლიოში და ამიტომ არის, რომ პირობები დაუყენა იმ გარე კომპანიებს, რომ ისინი თუ მათ აქვთ სურვილი ამ ბრენდის ქვეშ გაუკეთონ რეალიზაცია თავიანთ პროდუქციას, მათ უნდა დააკმაყოფილონ ყველა ის მოთხოვნა, რაც კომპანიას გააჩნია. და ეს მოთხოვნა არის ზუსტად ეს, რაზეც მე ვისაუბრე, უმაღლესი ხარისხი და უმაღლესი ფასდაკლება. მოგეხსენებათ, ყველა კომპანია ამას არ დათანხმდება, რადგან როგორც სიტყვაზე უბრალო ბაზრობაზეა ადამიანი ზოგჯერ დახარბებული, ოღონდაც დიდ ფასში გაყიდოს და არ აქვს მნიშვნელობა ერთი გაყიდოს და ძალიან დიდ ფასში. ახაც შესაძლოა, რომ ძალიან ბევრ კომპანიას არ აქვს სურვილი, რომ დაუშვათ ფასდაკლებები, დაუშვას თავის აი ამ ბიზნესში, ხომ? ამიტომ არის, რომ ეს ცოტა რთული მოლაპარაკებებია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნილებები აქვს წამოყენებული თავად ლივგუდს და ამ კომპანიის დამაარსებელს ბენ გლინსკის. სწორედ ამისათვის მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ვიცოდეთ ის, რომ ამ კომპანიის შესახებ არ შეიძლება რაღაცა ზედაპირული ინფორმაცია მივაწოდოთ ადამიანებს. ეს კომპანია არ იმსახურებს ამას, რომ ჩვენ აი ესე მოვისროლოთ მასზე ინფორმაცია და აი დღეს, როდესაც შემოდის ადამიანი სიტყვაზე ჩატში და არ იცის, სად შემოვიდა, რისთვის შემოვიდა და რას აკეთებენ აქ. მეგობრებო, პარტნიორებო, ყველას მოგმართავთ აბსოლუტურად. თქვენ ხართ ყველაზე საუკეთესო კომპანიაში მსოფლიოში. ამიტომ ამ კომპანიას არ ეკადრება ასეთი შეთავაზება, ეს პირველი რისი თქმაც მინდოდა და ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მინდა გავაცხადო, რომ ჩატი იქნება, როგორც გითხარით, დახურული ფორმის და იქნება სათანადოდ შეთავაზებული ინფორმაცია კომპანიის შესახებ და არა მხოლოდ ეს ჩატი, ყველა ამ ჩატის საქართველოში მთელი ჩემი სტრუქტურის ჩატების სტრუქტურაში, ყველა ჩატებში აბსოლუტურად ეს აი ესე ვთქვათ, დავარქვათ ხო ასე, ეს წესდება აუცილებლად ფუნქციონირებადი უნდა გახდეს, რადგან ჩვენ ვთავაზობთ საუკეთესო, უნიკალურ, მსოფლიოში ყველაზე მაგარ კომპანიას და ამას სჭირდება სხვანაირი შეთავაზება. ამიტომ ექნება ადამიანებს მიწოდებული ინფორმაცია ბაზისურად მაინც, იქნება ადამიანები შემზადებული მესენჯერის მეშვეობით და ფეისბუქის მეშვეობით, როდესაც ჩვენ დაგვემატებიან ადამიანები სხვადასხვა მიმართულების მუშაობის საფუძველზე
და მოწვევის საფუძველზე და ეს ადამიანები იქნებიან შემზადებულნი და მხოლოდ შემდეგ დაემატებიან ჩვენს სამუშაო ბიზნეს ჩატში და აქ იქნებიან სერიოზული ადამიანები, რომლებსაც რეალურად უნდათ აკეთონ საქმე. ახლა რაც შეეხება სწორ ინფორმაციის გადაცემას და ამ პასიურ შემოსავალს. კი ბატონო, ძალიან ხშირად ვამბობ, რომ ეს თითქმის ქველმოქმედი კომპანიაა, იმიტომ რომ იმდენი რამეები დაუშვა საერთოდ თავის მოღვაწეობაში, რომ ძალიან ცოტა აკლია ქველმოქმედებას, იმდენი საინტერესო შემოთავაზებები აქვს თავისი პარტნიორებისთვის. მაგრამ როგორც არ უნდა ვეძახოთ ქველმოქმედი კომპანია, ეს მაინც ბიზნესია, მეგობრებო და ასე ალოგიკურია, ხო, ესე საჩუქრად გასცეს $2000 ბენგლისკი. ხო? ეს შეუძლებელია, მეგობრებო და აბსოლუტურად სისტემის მიხედვითაც შეუძლებელია, რომ ადამიანები უცებ გადავიდნენ $2000-ზე, რასაც პასიური შემოსავალი ქვია. ამისათვის მე მინდა გაგიზიაროთ ახლა ეკრანი, გაზიარებულია და მე შევალ იქ, სადაც მინდა გაჩვენოთ რაღაცა მომენტები, რომელსაც თქვენ აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ყველა ადამიანს ვუხსნით აქ მუშაობის პირობებს. კომპანია ლივგუდი, როდესაც იწვევს ადამიანებს და ჩვენ ვიწვევთ მის შემადგენლობაში ადამიანებს ვამატებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას ვუხსნით აქაურ პირობებს და ვეუბნებით, რომ თუ ისინი ამ მოწვევის ფუნქციას სრულყოფილად და პირნათლად შეასრულებენ და გააკეთებენ იმას, რასაც თხოვობს დღეს კომპანია, ანუ გავცეთ რეკომენდაცია კომპანიის შესახებ და ამაში გვიხდის დღეს კომპანია, რაც მართლა უნიკალურია და განსხვავებულია ყველაფრისგან, რადგან ჩვენ ვიცით, რომ რაც ხდება საერთოდ ქსელურებში, მე არ დავბრუნდები და როგორი წვალებით და როგორი სირთულეებით აღწევენ ადამიანები რაღაცა თანხებს და დღეს კომპანია ლივგუდმა გაგვათავისუფლა ამ ყველაფრისგან, ერთადერთი რაც გვევალება, გავუწიოთ რეკომენდაცია მის მოღვაწეობას და საერთოდ მის არსს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველას ვუხსნით ამას, რომ თუ გააკეთებენ და შეასრულებენ ამ პირობებს, ამ შემთხვევაში მათ ის თანხაც კი, რასაც დადებენ, დაუბრუნდებათ უკან. დანარჩენს, რასაც გააკეთებენ, ეს იქნება უკვე დანამატი და შემოსავალი დამატებითი. აქედან გამომდინარე, ესე იგი, თუ ჩვენ ვიმოძრავებთ და რაღაცას გავაკეთებთ, ჩვენი თანხაც გვიბრუნდება და ასევე დამატებითი შემოსავლები გვექნება. არა მხოლოდ კვირეული, არა მხოლოდ ბონუსების სახით, არამედ თვიურიც. რადგან შეივსება ჩვენი ლეველები და საფეხურები, რაზეც დაახლოებით ისაუბრა ქალბატონმა სოფომ. ამიტომ ალოგიკურია, ხომ, რომ კომპანიას მოვთხოვოთ იმ შემთხვევაში დაგვიბრუნოს, დაუშვათ თანხა, რომელიც ჩვენ დავდეთ, თუ ჩვენ თვეების მანძილზე არაფერი ვაკეთეთ და შემდეგ გაგვახსენდა, რომ არ მოგვეწონა ეს კომპანია, უნდა დავტოვოთ და წავიდეთ და კომპანიამ თანხა უნდა დაგვიბრუნოს. მათ ჩვენეთ მე მსგავსი კომპანია, ვინც ამას გააკეთებს. მაგრამ ლივგუდი ამას აკეთებს, მეგობრებო, წარმოიდგინეთ. ლივგუდი ამას აკეთებს. მაგრამ ეს უნდა მოხდეს თქვენი რეგისტრაციიდან დაახლოებით 2 კვირაში. 2 კვირის მანძილზე თქვენ გეძლევათ სრული შესაძლებლობა ინფორმაციასაც გაეცნოთ კომპანიის შესახებ, ყველა დეტალებს გაეცნოთ კომპანიის შესახებ, თუ რა მოითხოვება თქვენგან ამასაც გაეცნოთ კომპანიასთან დაკავშირებით და მხოლოდ შემდეგ მიიღოთ გადაწყვეტილება ჯერ ერთი თავიდანვე, როდესაც თქვენ გესაუბრებიან ამ თემაზე. თქვენი დაშვება და თქვენი შეცდომა, თუ ადამიანი გესაუბრებათ კომპანიაზე და ამ დეტალებს არ ეცნობით. ეს აუცილებელია იცოდეთ, რა პირობებს გთხოვთ კომპანია, როდესაც თქვენ იქ რეგისტრირდებით. თუ დაუშვა შეცდომა იმ ადამიანმა, ვინც მოგაწოდათ ინფორმაცია,
ეს მისი შეცდომა რა თქმა უნდა, არ ამგონია რომ ასეთი რამე იყოს, იმიტომ რომ მაქსიმალურად თუ კიდევაც არ გითხრათ თქვენმა მომწვევმა ეს ინფორმაცია ჩვენ პრეზენტაციებზე და შეხვედრებზე, რა შეხვედრებიც გვაქვს, ყოველთვის ვამბობთ ამას, რომ მოღვაწეობის შემთხვევაში გვიბრუნდება ეს თანხა რა თქმა უნდა, მაგრამ თუ უარს ვამბობთ, მაშინ 14 დღის მანძილზე უნდა განვაცხადოთ უარი და კომპანია წარმოიდგინეთ. ამ შემთხვევაში ყოველგვარი მოძრაობის გარეშე, ყოველგვარი შეკითხვების გარეშე და გარკვეული მიზეზების ახსნის გარეშე გიბრუნებთ თქვენს თანხას, თუ თქვენ არ მოგწონთ, იმიტომ რომ კომპანიას არ უჭერს საიმისოდ, რომ ასეთ ადამიანებს ეხვეწოს და ხალიჩები დაუფინოს, გინდათ თუ არ გინდათ, მობრძანდით და ჩვენ კომპანიაში მოღვაწევეთ. არ გნებავთ, გიბრუნებთ თქვენ თანხას. ასევე მოგეხსენებათ პროდუქტთან დაკავშირებით, თუ არ მოგეწონათ პროდუქტი, გამოიყენეთ, წარმოიდგინეთ უკვე პროდუქტი და დაცალეთ ის ჭურჭელი, თქვენ ამ ჭურჭელს უბრუნებთ კომპანიას და კომპანია გიბრუნებთ იმ თანხას, რომელიც პროდუქტში გადაიხადეთ. არსებობს დღეს ასეთი კომპანია სადმე? არა. ამიტომ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, როდესაც თქვენ გიხსნიან ინფორმაციას ამ კომპანიის შესახებ და თქვენ გიხსნიან პირობებს, როგორ იმუშაოთ ამ კომპანიაში და რა პირობებია თქვენის მხრიდან შესასრულებელი და თქვენ ამ პირობებს არ ასრულებთ, უკაცრავად მაშინ ყველა პრეტენზიაზე. აბსოლუტურად უკაცრავად ყველა პრეტენზიაზე. თქვენ არ წახვედით წარმატებისკენ, ვერ წახვედით წარმატებისკენ, რადგან არ შეასრულეთ ის პირობები, რაც კომპანიამ შემოგთავაზათ. ამიტომ აქ აბსოლუტურად უადგილოა ნებისმიერი პრეტენზია კომპანიის მიმართ. მე არ ვიძახი ვინმე გამოხატა ეს პრეტენზია. არის 1-2 სიტყვაზე შემთხვევა შესაძლოა, სწორედ აი ესეთი ადამიანების მხრიდან, რომლებმაც უბრალოდ შემოვიდნენ, არაფერი არ გააკეთეს, არც მოისურვეს გაკეთება და ერთ თვეში მოისურვეს $2000 მიღება. აი რო არ მიიღეს ერთ თვეში $2000, აი მერე წამოვიდა უსამართლო პრეტენზიები. ეს იყო 1-2 შეიძლება 3 შემთხვევა, მაგრამ აი ამ 3 შემთხვევამ ჩემში განაპირობა ის, რომ მე ამ თემით უნდა თქვენთან წარდგენილ ვიყავი. ზუსტად ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა წახვიდეთ, თუ არ შეასრულებთ იმ შემოთავაზებულ პირობებს, თქვენ არავინ ფულს არ გადაგიხდით. უბრალოდ გაგათავისუფლებენ სამსახურიდან. კომპანია ლივგუდი სამსახურიდან არ გათავისუფლებთ, წარმოიდგინეთ, ის გაძლევთ მრავალ გზის შანსს, რომ თქვენ ისევ მოიფიქროთ და ისევ დაუბრუნდეთ. თქვენი გადახდილი ფული მაინც არ იკარგება, თქვენ მიუხედავად იმის, რომ ის 2 კვირაში გიბრუნებთ თანხას, თუ კონკრეტულად გადაწყვეტთ, რომ გამოხვიდეთ კომპანიიდან, მაგრამ თუ არ გადაწყვეტ და ეს გრძელდება და თქვენ აღარ იხდით იმ $10 და ასე შემდეგ, კომპანია თქვენ $50, რომელიც ჩადეთ, $40 კონკრეტულად არ გიკარგავთ, თქვენი რეგისტრაცია შენახულია, გაფორმებულია და თქვენ შეგიძლიათ რამოდენიმე თვის მანძილზე ისევ და ისევ დაუბრუნდეთ თქვენ გადახდილ თანხას და ასევე კაბინეტს, თქვენს ბექ-ოფისს და იქ განაგრძოთ და გააგრძელოთ ისევ მუშაობა. რა თქმა უნდა, უკვე ცოტა სხვა სისტემაში, ცოტა სხვა სტრუქტურაში და ხელახლად უნდა, რა თქმა უნდა, აწყოთ თქვენი სისტემა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი თანხა და თქვენი ბექ-ოფისი მაინც არ იკარგება. ამიტომ კარგად დავინახოთ ის სად ვართ და როგორ კომპანიაში ვართ. ასეთი რამე, მეგობრებო, აქ რაც ხდება, დამიჯერეთ ჩემი 12 წლის ძალიან სერიოზული გადმოსახედიდან, ჩემი 12 წლის ძალიან სერიოზული გამოცდილებიდან, ზუსტად გეუბნევით, რომ თქვენ იქ ხართ, სადაც აქამდე არასდროს არ ყოფილხართ და არც არასდროს როგორ კომპანიებშიც არ უნდა ეცადოთ. გადახვიდეთ, გადმოხვიდეთ, იყოთ 50,000 კომპანიაში, ეს პირიქით შედარების შესაძლებლობას მოგცემთ, რომ უფრო კარგად დაინახოთ რეალურად სად ხართ და რა არის აქ უპირატესი იმ სხვა მრავალ კომპანიებს შორის. ეს უფრო კარგად დაგახსოვთ. საერთოდ ყველაფერი შედარებითია, ხო? შედარება კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას გაძლევთ, დაინახოთ ის საუკეთესო რა არის. ახლა რაც შეეხება იმას, თუ პასიურ შემოსავალზე
რა იმედებს ამყარებენ ადამიანები. პასიური შემოსავალი კომპანიამ რა თქმა უნდა გათვალა, ეს რაც არსად არ ხდება მართლა, რომ დღეს მართლა ადამიანმა არაფერი აკეთოს და იმის შესაძლებლობა მისცეს თავის პარტნიორს არაფრის კეთებაში, მაინც გარკვეული პერიოდის შემდეგ რაღაცა თანხები დაურიცხოს, ესეც არსად არ ხდება, მეგობრებო. ესეც საჩუქარია და ესეც, ასე ვთქვათ, პრიზია კომპანიის მხრიდან. ახლა უყურეთ, რამხელა თანხები უნდა ჩადო ინვესტიციაში, რომ კაპიკ რაღაცა თანხაზე ახვიდეთ. უშველებელი თანხები, რომელიც დღეს საქართველოს არ გააჩნია. ის ინვესტიციაც ძალიან კარგად უნდა შეარჩიო კომპანია, რომ იქ გაგიმართლოს, პატიოსანი კომპანია შეგხვდეს და მართლა მოგებაზე წახვიდე. მაგრამ რომც იყოს პატიოსანი კომპანია, მოგებაზე მაინც ძალიან ნელა წახვალ, იმიტომ რომ თანხა უნდა დადო ძალიან დიდი, რომ ცოტა უფრო დიდი ტემპით და ჩქარი ტემპით წახვიდე სიტყვაზე ძალიან დიდ თანხებზე ახვიდე. ამისათვის შენც დიდი თანხები უნდა ჩადო. მაგრამ თუ პატარა თანხებით დაიწყე, ანუ პატიოსან კომპანიაშიც კი, აი როგორ გითხრათ, 3, 4, 5 წელი მაინც უნდა გავიდეს, რომ თქვენ რაღაცა შესაძლოა რაღაც $1000 ან $2000 ახვიდეთ. წარმოიდგინეთ. წლებია ამისთვის საჭირო, საკმაოდ ბევრი წლები. როცა $100 შეხვალთ ან $300, ინვესტიციაში დამიჯერეთ $1000 არაფერი ფული არ არის, დამიჯერეთ 100-ია. აქ კი ფაქტიურად ერთჯერადად შემობრძანდებით, იხდით ერთხელ თანხას და ერთადერთი რასაც აკეთებთ, $10 იხდით, ამ $10 აერში ხომ არისვრით, მეგობრებო. ეს $10 გაძლევთ თქვენს შესაძლებლობას, ეს უნიკალური პროდუქტი, რომელმაც სოფლიოში პირველი ადგილი დაიკავა, ისარგებლოთ და გამოიყენოთ და თქვენც გამოჯამრთელდეთ, დაიზღვევოთ ყველანაირი ავადმყოფობისგან თავი და გამოაჯამრთელოთ თქვენი ოჯახის წევრებიც, ხო? აი ამ შესაძლებლობას გაძლევთ თუნდაც პასიური მდგომარეობა. აი, როგორც ბანკში, როდესაც თქვენ დებთ თანხებს, ავიღოთ ბანკში ინვესტიციას დავანებოთ თავი, ხომ თქვენ დებთ რაღაც თანხას და მერე კაპიკ ემატება ამას წლები ელოდებით და ერთჯერადად გაძლევთ ბანკი იმ რაღაცა თანხას, რომლამდენაც ის აი ამ ნაწილ წლების მანძილზე ავიდა და ზოგჯერ ბანკი არ გაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ თქვენ ის თანხა გამოიტანოთ, თუ თქვენ დათქვით, რომ აი 5 წელი არ გაქვთ უფლება გამოიტანოთ ბანკიდან თანხა, სანამ იმ რაღაც გარკვეულ თანხამდე არავა, ხო? აი ესე ხდება ბანკში. მაგალითად, მაგრამ როგორ ხდება აქ? თქვენ იხდით იმ $10, სულ მთლიანად მთელი წლის რომ ავიღოთ, ეს სულ 3 წელიწადი დაუშვათ რომ იხადოთ $10, $400 არ აღწევს ფაქტიურად მთლიანობაში. წარმოიდგინეთ. ამიტომ პირდაპირ ამბობს კომპანია, რომ არ ვარ მე ქველმოქმედი, უბრალოდ გიკეთებთ ამ საჩუქარს. და თუ თქვენ თავიდანვე გადაწყვეტილება მიიღეთ, როდესაც თქვენ გესაუბრენ, რომ ეს საჩუქარი მიიღოთ კომპანიისგან, მაშინ იბოძეთ, გამოავლინეთ უმაღლესი მოთმინება და დაელოდეთ იმ თანხას, რომელიც როგორც ბანკში და როგორც ინვესტიციაში ერთჯერადი კი არ არის, არამედ მრავალჯერადი და ყოველთვიური. აი ამ შესაძლებლობას და შანსს გაძლევთ კომპანია თუნდაც პასიურ სიტუაციაში. და ახლა უყურეთ რა ხდება. აი ეს არარეალური და ეს ზღაპრები რომ არ დაიჯეროთ, რომ აი ესეთი ალოგიკური შეკითხვები რომ არ დაისვას სხვადასხვა ადამიანების მხრიდან, რომ აგერ მე 2 ადამიანი მოვიწვიე და უკვე დამერიცხება 2000 ან $4000, ან მე დაუშვათ აგერ გავიდა უკვე 2-3 თვე და $2000 პასიურში არ მერიცხება, მეგობრებო, კარგით რა, ზღაპარში ხომ არ ცხოვრობთ, ან რაღაცა ალოგიკური რაღაცეები ხომ არ უნდა არსებობდეს. ხო არსებობს დედამიწაზე რაღაცა კანონზომიერი, რაღაცა ლოგიკური, ხომ? ნუ პატარა ბავშვს რომ უთხრა, რომ ხო ასეა, შეიძლება იმან რაღაც დაიჯეროს, მაგრამ ზრდასრულ ადამიანებზე ვსაუბრობთ ამ წუთში და შესაძლოა, ასეთი რამე შეიძლება, რომ 2 თვე
ვიყოთ კომპანიაში, არაფერი ვაკეთოთ, $20 გადავიხადოთ ან 30 3 თვის მანძილზე და $2000 დაგვირიცხოს კომპანიამ. ასეთი ზღაპრის დაჯერება შეიძლება ვინმემ რომც გითხრათ? ამიტომ კომპანია ამბობს, კი ბატონო, ამ საჩუქარს გიკეთებთ, მაგრამ ეს არის ძალიან ნელი პროცესი. იმიტომ რომ იმას სწორედ ამიტომ შევიკრიბეთ ახლა რომ აგიხსნათ რატომ არის ეს ნელი პროცესი. და ეს რომ ალოგიკურია ის მოლოდინები ზოგ ადამიანს რომ მაინც ასე თუ ისე ეუფლება ეს რაღაცა შეგრძნებები რომ ის უკვე $2000-ზე გავა რაღაცა თვეებში. კარგით, ახლა მე შევალ ერთ-ერთ კაბინეტში და ზოგიერთ რაღაცას განგიმარდავთ. ხედავთ ეკრანს? დიახ. მეგობრებო, ეკრანს დააწექით და გაგიდიდებთ ეკრანს, სადაც გაზიარებულია და უფრო კარგად დაინახავთ. მადლობა სოფო. მადლობა. აი აქ ახლა თქვენ ხედავთ თუ როგორ მუშაობს სისტემა, რანაირად ხდება ყველაფერი, აი აქ ხედავთ უჯრედებს, რომელიც 14-ია, 14 შეადგენს და აი ეს არის ადამიანი, რომელიც მაღლა ჩანს, ეს არის ვერცხლის სტატუსში, როგორც ხედავთ, და ამ ადამიანმა თავისთავად მოიწვია ადამიანები და ის ავიდა ამ სტატუსზე, რასაც ქვია ვერცხლის სტატუსი. ახლა უყურეთ. ამ ადამიანის ზევით, ასევე მის მაღლა, ზემდგომის სპონსორებიც იწვევენ ადამიანებს თავისთავად და ის ადამიანები, რომლებსაც ისინი იწვევენ, აი ამ თუნდაც ამ ვერცხლის ზემდგომის სპონსორები, რომლებიც მუშაობენ, ხო? და მოყავთ ადამიანები. აი ისინიც იწვევენ ადამიანებს და ანუ თვითონ ვერცხლი, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ის რომ იწვევს, მისი მოწვეულებისგანაც ივსება, რა თქმა უნდა, ეს უჯრედები, რომელსაც ხედავთ და ასევე მის ზემდგომი მოწვეული ადამიანებისგანაც იხსება ეს უჯრედები. რანაირად ხდება ეს? ამას როგორც ხშირად ხსნით და ვლაპარაკობთ, განალაგებს ამ ადამიანებს რობოტი, ჭკვიანი რობოტი, რომელშიც პროგრამაა სპეციალური ჩადებული და აბსოლუტურად ანაწილებს ძალიან სამართლიანად მაღლიდან დაბლა და მარცხნიდან მარჯვნივ. ხომ? ახლა უყურეთ რა ხდება. აი აქ, ვისაც ხედავთ, ახლა ზოგი ბრინჯაოს სტატუსშია, ზოგი უსტატუსოა და ასე შემდეგ. და აი აქედან, ვისაც ხედავთ, ყველამ რომ გადაწყვიტოს და თქვას, მე არაფერს არ გავაკეთებ, არ ვიმუშავებ, არც მოვიწევ, არაფერს არ ვიზავ, უბრალოდ ვიქნები კომპანიაში და მინდა რომ დამერიცხოს ეს თანხები. აი ყველამ რომ ასე გადაწყვიტოს. უყურეთ აქ რამდენია? აი აქ ბევრია, ამის დაბლა, ეხლა დავაწვევი. კიდევ არის ხალხი, უყურეთ. აი ამის დაბლა დავაწვევი. კიდევ არის ხალხი. ხედავთ? აი აქ კიდევ უკვე ცარიელი უჯრედებია, ხო? აი ეს მოწვეული ადამიანები, უყურეთ, ეს მოწვეული ადამიანები ნელა-ნელა ივსებიან, ანუ ზემდგომები მუშაობენ, ასევე თვითონ ეს ვერცხლიც მუშაობს, შემდეგ აქ შეიძლება ჩავარდეს ვინმე აქტიური ადამიანი და მანაც მოიწვიოს და ძალიან ბევრი მოიწვიოს, ანუ რა თქმა უნდა, თქვენი ეს საფეხურები ივსება თქვენი მოწვეული ადამიანებით, თქვენი ზემდგომი მოწვეული ადამიანებით, რომლებსაც განალაგებს ასევე თქვენს უჯრედებში რობოტი, ცარიელ უჯრედებში და ასევე ის ადამიანები, რომლებიც აქტიურები აღმოჩნდნენ თქვენს დაბლა სტრუქტურაში და აქტიურად იწვევენ ადამიანებს, ხომ? ასეთი სახით ეს თქვენი ცარიელი უჯრედები ნელა-ნელა ივსება და ამას აკეთებს ეს ჭკვიანი რობოტი. მაგრამ აი აქედან რომ ყველამ გადაწყვიტოს, რომ არავინ არ მოიწვიოს და დამოკიდებული იყოს მათი
საფეხურების შევსება მხოლოდ ამ ვერცხლის მოწვეულ ადამიანებზე, ასევე ერთი ვინმეზე მდგომები წყავს მის მოწვეულ ადამიანებზე და თუნდაც კიდევ იმის მაღლა მოწვეულ ადამიანებზე. უყურეთ აქ დაბლა რამდენია ეს ხომ ეხლა მე რამოდენიმე გაჩვენე და ეს ხაზი ხომ მიდის და უამრავი ადამიანია დაბლა და ეხლა წარმოიდგეთ იმ ყველა უამრავ ადამიანმა რომ გადაწყვიტოს რომ არა მე არ მოვიწევ დავჯდები ისე, ანუ ამ ერთმა ვერცხმა, ამის ზემოთ კიდევ ერთმა შეიძლება რომელიმე სპონსორმა, იმის მაღლა სპონსორმა. აი რამდენიც არ უნდა იმუშაონ, რამდენი ადამიანიც არ უნდა მოიწვიონ. აი რანაირად შეძლებენ, რომ ყველა ცარიელი უჯრედი და ყველა პასიურის აი ეს საფეხურები შეავსო. წარმოიდგინეთ, მინიმუმ ერთი პასიურის საფეხურები რომ შეივსოს და 12 ლეველი შეავსოს, მინიმუმ უნდა იყოს 8000 ადამიანი ამ სტრუქტურაში. აი ერთი ვერცხლი და ერთი იმის მაღლა რამდენს იმუშავებს რომ ამ 8000 ადამიანი და არაერთი 8000 ადამიანი შეავსოს ცარიელ უჯრედებში. აი ამიტომ მეგობრებო, აი ასე უნდა ავუხსნათ ადამიანებს მე მიმართავ ამ წუთში პარტნიორებს, აი ესე ლოგიკურად უნდა გადავულაგოთ ადამიანებს ეს ინფორმაცია, რომ კარგად იცოდნენ, საიდან მოდის ეს შემოსავლები და რანაირად შეიძლება პასიური ავიდეს პასიურზე და აქტიური ავიდეს აქტიურზე. ანუ ეს ალოგიკურია, ხო? ამდენი პასიური რომ იქნება და ყველა ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, ძალიანაც რომ შეეცადოს, ტყავიდანაც რომ გამოძრეს ის თქვენი ზემდგომი სპონსორი, რამდენიც არ უნდა მოიწვიოს, 50000 პასიურს ვერ შეუსებს თითოს 8000 ადამიანს, ხო? ეს ხომ აბსურდია. ამიტომ ასეთი ზღაპრების ნუ გჯერავს მეგობრებო და ასეთი ჩქარის შემოსავლების ნუ გჯერავს. წარმოიდგინეთ ჩემთვის რომ შემოეთაზებინათ რომ ორ თვეში $2000 გადახვალ და თან შენ არაფერს გააკეთებო, იმ დღესვე წამოვიდოდი იმ შემოთავაზებებიდან. იმიტომ რომ ეს არის ალოგიკური, ეს არის ზღაპარი და ეს არის აბსურდი. და ეგრევე მივხვდებოდი რომ ეს არის ფეიკი კომპანია, რომელიც თვალებს მიბრმავებს. და ყურებს მიკეტავს რომ ვერაფერი ვერ გავიგო და ვერაფერი ვერ დავინახო, ესე იგი ბრუციანივით გავყვე უბრალოდ და რაღაცა სისულელეები შემომთავაზოს და მე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გამომიშვას ისე უკან, ხო, უფულოდ და უყელაფროდ. აი ესეთ კომპანიებს, აი ესეთი შთაბეჭდილება შეიძლება შეგიქმნას, ხო, როცა კომპანია გეუბნება უცებ გახვალ სასწავლო შემოსავლებზე. სწორედ ეს არის რომ აქ ყველაფერი ლოგიკურად არის აწყობილი, ხო? აკეთებ საქმეს, მუშაობ, ადიხარ უფრო სწრაფად თანხებზე. არ მუშაობ, ესე იგი ეს არის ნელი შემოსავალი და თუ არ გინდა ეს, როდესაც გთავაზობენ კომპანიას, მაშინვე თქვი უარი. აი მერე უკვე რატომ არ დამერიცხა ერთ თვეში $2000 და $3000, ეს უკვე აბსურდია და აი ესეთი პრეტენზიები უბრალოდ სასაცილოდ გამოიყურება. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველანი რეალურად მოაზროვნე ზრდასრული ადამიანები, ხო? ასეთი სახით მე ახლა ამასთან ერთად მინდა მოგაწოდოთ ძალიან ეს ცოტა ნეგატიურზე ვისაუბრე, რა თქმა უნდა, მაგრამ ნეგატიური მინდა ესეთი ლამაზად გადავრთო პოზიტიურზე. მოგეხსენებათ მე ვესწრები ამ კომპანიის დამაარსებლები არიან ხშირად ვაცხადებთ ამას, ისინი არიან ბატონი ბენგლისკი და ბატონი ნოლდერ ხაზანი, რომლებმაც მართლა უმაღლესი დონის ინტელექტი გამოავლინეს და მართლა გადახურეს სამყაროს თავიანთი ინტელექტით და თავიანთი აი ამ პროექტით და ამ მოფიქრებით, რა თქმა უნდა, კომპანიას უამრავი მტერი ყავს აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ახლა გასაგებია, ხო, როდესაც კონკურენციაა და ის კომპანია, რომელიც აქამდე ფულს აკეთებდა და დღეს აქედან გამომდინარე ხელი ეშლება და ხედავს, რომ მასზე უკეთესი კი არა, საერთოდ შედარებაც რო არ შეიძლება ისეთი რამე გამოვიდა, თავისთავად, აქედან ჩდება ყველაფერი
ნეგატიური ამ კომპანიის წინააღმდეგ და მიმართ, მაგრამ იმდენად ყველაფერი კარგადაა აქვთ გათვლილი. და აქ აი იურისტები, ვისთანაც თანამშრომლობენ, ეს არიან მსოფლიო დონის იურისტები და ცნობილი იურისტები, რომლებიც კომპანიის დაცვაზე იღებენ პასუხისგებლობას და ამიტომ დაცულია კომპანია. უკვე იყო ძალიან ბევრი შემოტევები, რომლითაც ვერაფერი ვერ მოახერხეს სხვა დანარჩენებმა და ყველანაირად არის აბსოლუტურად დაცული, არა მხოლოდ იურისტებით არის, არამედ დაცულია თვით თავისი სისტემით, რომელიც მოიფიქრა. ამ სისტემის წინააღმდეგ ვერაფერს ვერ ახერხებს ხალხი, იმიტომ რომ იმდენად ისეთი სისტემაა, რომ იმ თავიანთი მოღვაწეობით, რომლითაც აქამდე მოღვაწეობდნენ, ვერ უწევენ კონკურენციას უკვე კომპანია ლილგუც და ამით არიან სწორედ დასუსტებულები ის დანარჩენი კომპანიები, რომლებსაც მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, მეგობრებო, უბრალოდ ყველაფერი ჭამს თავის დროს. იმ კომპანიებმა მოჭამეს თავისი დრო, იმათმა თავისი იზეიმეს უკვე. დღეს ზეიმობს ახალი, შემოვიდა ახალი, რომელმაც მართლა თვითონაც იზეიმა და სხვასაც აძლევს შესაძლებლობას, რომ იზეიმოს. ამას კარგია თუ კარგად დაუკვირდებიან, კარგ ხედვას გამოავლენენ დანარჩენი ადამიანები, დანარჩენი კომპანიის ზემდგომები და მიხვდებიან, რომ აი ამას უკვე უნდა დაუთმონ ადგილი. იმიტომ რომ სხვანაირად ვერაფერს ვერ შეძლებენ მაინც, სხვა გზა მაინც არ აქვს დარჩენილი, რომ არ დაუთმონ ეს ადგილი. ამიტომ ჩვენ წარმოიდგინეთ უბრალო აი ესეთი რეკომენდაციებითაც კი კომპანია მოახერხა ის, რომ წელიწადიც კი არ დასჭირდა, რომ მილიონს მიაღწია და დღეს გადააჭარბა უკვე მილიონს. იმდენი ადამიანის შემოედინება, წუთში და წამში შემოედინება უამრავი ადამიანი და უბრალო აი ესეთი ჩვენი ადამიანების რეკომენდაციებითაც კი მიაღწია აი ესეთ მაღალ დონეს მომხმარებლის. რაც ვერ მოახერხა ფაქტიურად ძალიან ძვირად ღირებულმა კომპანიებმაც კი ასე მოკლე პერიოდში, რომ ამდენი მომხმარებელი შემოეყვანა თავის სტრუქტურაში. მაგრამ დღეს არის სიახლე, დღეს არის სენსაცია ის, რაც მოიფიქრა ბატონმა ბენ გლინსკიმ და მე როდესაც ვესწრებოდი Zoom-ს ორიგინალში ინგლისურ ენაზე, სადაც ვესწრები, იქ რა თქმა უნდა ბატონი ბენი არ ბრძანდებოდა, არც ნოუდერ ხაზანი იყო იქ იყვნენ, თითქოს და იყო ნოუდერ ხაზანი, მაგრამ ძირითადად ლაპარაკობდნენ სხვა პარტნიორები, რა თქმა უნდა ამ კომპანიის გარშემო და ბენ გლინსკი ფაქტიურად გასული იყო და იქ შეკითხვები დასვეს თუ რატომ იყო გასული და რაშია საქმე. ჯერ ერთი შობულებაშიც, მივლინებაში უკაცრავად შობულება შუაში იყო და იმ მივლინებაში აკეთებს ძალიან სერიოზულ საქმეებს, რაც არის ჩვენთვის უშველებელი სიურპრიზი და რა თქმა უნდა ეს სიურპრიზი თავისთავად გამოცხადდება თავად კომპანიის მიერ, რომელსაც მე არ შევეხები, მაგრამ ერთი სიურპრიზი, რომელიც მართლა არის და მართლა დიდ რამეს მოგცემს, ამას მე ვიზუალურადაც გაჩვენებთ, რას გაგვიკეთებს ეს სიურპრიზი. უკვე სიურპრიზი აღარ ვქვია, რადგან ვაცხადებთ უკვე ამ ინფორმაციას და ბევრჯერ გავაცხადე, ეს უკვე ვთქვი ამ ბოლო დროს რამოდენიმე ჩატში გავაცხადე ამის შესახებ, რომ კომპანია გადადის ფაქტიურად არა მხოლოდ ასეთი სახით ინტერნეტ სივრცეში ჩვენი მეშვეობით რეკომენდაციების გაცემას, არამედ დამატებითი დახმარება შემოდის კომპანიის მხრიდან და ეს არის ფაქტიურად ტელევიზიის მეშვეობით, სხვადასხვა ინფორმაციული საშუალებების მეშვეობით კომპანია უკვე გადადის მსოფლიო დონის რეკლამაზე. ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს თუ ჩვენ მხოლოდ რეკომენდაციებით ვატყობინებთ კომპანიის შესახებ და კომპანიის შესახებ უკვე გაიგო ბევრმა ადამიანმა იმის გამო, რომ ის პირველ ადგილებზე გავიდა ყველა კუთხით და ყველა მხრივ, ახლა უკვე პატარა ბავშვსაც კი, 3 წლის ბავშვსაც კი ეცოდინება რა არის კომპანია ლილგუდი და დღეს თუ ჩვენ ადამიანებს ვეუბნებით და ვთავაზობთ, რომ იცით, ეს არის უნიკალური კომპანია, ჩვენ გვიწევს ახსნა განმარტება, რომ ეს არის მსოფლიო დონის კომპანია და ეს რეკომენდაციების გაწევა, რომ ეს 100-ია და 100-ია და ისია.
აი ეს უკვე ფაქტიურად აი ის რაც გადაწყვეტეს ამ უნიკალურმა ინტელექტუალურად გავითარებულებმა მაღალ დონეზე გავითარებულებმა ადამიანებმა აი ეს ნამდვილად გამოიწვევს სენსაციას ეს იქნება ის რომ მთელი მსოფლიო გაიგებს ამ კომპანიის შესახებ და დღეს თუ ჩვენ ვუწევთ რეკომენდაციას ხვალ ეს ადამიანები როგორც კი ჩვენ უბრალოდ ხმას ამოვიღებთ კომპანია ლივგუდი ეს ადამიანები გვეტყვიან აუ კომპანია ლივგუდში ჩვენ გვინდა აუცილებლად რომ ვიყოთ და ვიმოძრაოთ ვიმუშაოთ იმიტომ რომ ეს კომპანია არის მართლა მსოფლიო დონის აი ამ ფაზაში შედის კომპანია ლივგუდი ეს რეკლამა გააკეთებს ისეთ რამეს, რომ მთელი მსოფლიოს ადამიანები ამ რეკლამის მეშვეობით მიხვდებით არა ეს მთელი მსოფლიოს ტელევიზიები რომ ილაპარაკებენ კომპანია ლივგუდზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დღეს თუ 100 მაიცის 10,000 და მილიონები გაიგებენ ამის შესახებ და ეს ადამიანები ყველანი წამოვლენ აქეთ. ახლა ჩვენ რა უპირატესობა გაგვეჩნია ამ ყველაფერთან დაკავშირებით? უპირატესობა პირველი არის ის, რომ საქართველო ამ ყველას შორის არის პირველი. ეხლა მე თქვენ უკაცრავად შეგიყვანთ ცოტა სხვა სისტემაში. უკაცრავად. ამომაგდო კაბინეტიდან. შევიდეთ გენეალოგიაში. უყურეთ. საქართველო ეს არის ჩემს შემდეგ მოსული ადამიანი, რაღაც ცოტა ხნის შემდეგ. და უყურეთ, რამდენი ადამიანი დარეგისტრირდა მას შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩემს შემდეგ კიდევ უფრო მეტი. 979,703 ადამიანი დარეგისტრირდა. აი, ჩემს შემდეგ ვინც შემოვიდა, მაშინ ფაქტიურად ეს ხვდებით ხომ? კომპანია ცოტა გადაცდენილია მილიონს, ჩემთან არის მილიონზე მეტი ასევე, უშუალოდ ჩემს სტრუქტურაში და უყურეთ, აი, ამდენი ადამიანი უკვე არის ჩვენს შემდეგ დარეგისტრირებული. ანუ საქართველოს შემდეგ წამოვიდა ეს ადამიანების რიცხვი. ეხლა უყურეთ რა ხდება. უბრალო რეკომენდაციებით რომ ასეთი ელოდის სისწრაფით ავიდა კომპანია აი ესეთ რიცხვებზე, თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ეხლა რა მოხდება. მთელი მსოფლიო რომელიც წამოვა და დაიწყებს რეგისტრაციებს კომპანია ლივგუდში, გლობალური სისტემით რომელსაც მე ახლა დავუბრუნდები და გიჩვენებთ. აი ეს არის ჩვენი გლობალური ბონუსი. ახლა უყურეთ, აი ეს ადამიანები, რომლებიც შემოედინებიან უკვე კომპანია ლივგუდში, გლობალური სისტემით ეს მთლიანი ყველა ხაზები გაზავდება ერთმანეთში აბსოლუტურად. ეს ადამიანები, რომლებიც შემოვლენ კომპანიაში, ისინი უნდათ არ უნდათ მოქცეულები არიან საქართველოს შემდეგ. არიან წამოსულები. ყველა ვარიანტში ეს ვისთანაც და სადაც არ უნდა დარეგისტრირდნენ, ისინი გლობალური სისტემით აღმოჩნდებიან ჩვენ სტრუქტურებში. ეს ნიშნავს კიდევ იმას, რომ პასიური ადამიანების უჯრედებიც კი აქამდე თუ ეხა რაზეც გესაუბრეთ, რომ ესე ჩქარი ტემპით არ მოხდება თქო, აი სწორედ ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო ბატონმა ბენგლინსკიმ და ასევე რა თქმა უნდა ნოუდერჰაზენმა, ამ ადამიანებმა რეალურად შეუწყეს ამას ხელი, რომ ეს მთელი ეს ხალხის შემოსვლა კომპანიაში შეუწყობს ხელს იმ პასიურებსაც კი, რომლებსაც ცარიელი უჯრედები ექნებათ, უფრო ჩქარი ტემპით შეევსოთ ის საფეხურები, რომლებიც გაიყვანენ მათ იმ შემოსავლებზე, იმ თანხებზე, რომლებზეც ვსაუბრობთ. აი ეს არის მართლა სენსაციური გადაწყვეტილება, რომელიც აი არც კი ვიცი საიდან მოსდით ამ ადამიანებს ამდენი კრეატივი და ამხელა ნიჭი, ამხელა უნარი იმისთვის, რომ აი ასეთი რაღაცები მოიფიქრონ, რაც ყველა
ადამიანს შესაძლებლობას გავიდეს სერიოზულ მართლა სერიოზულ თანხებზე. იმათაც კი, ვინც გადაწყვიტა სიტყვაზე, რომ დარჩეს პასიურად. აი ასეთი უნიკალური შანსი მოგცა კომპანიამ და აქ ხედავთ, ხო? აქ 12 ლეველი პასიურს აქვს, 12 საფეხურის შესავსები და როდესაც შეევსებათ ეს საფეხურები და აი ამ რეკლამის მეშვეობით, აი ამ პატოკი ადამიანების, რომლებიც წამოვა, ისინი მთელი თვის ფაქტიურად, როდესაც გავლენ ამ საფეხურებზე, გავლენ თვიურ შემოსავალზე $2000 რომ დავამრგვალოთ, ხო? ამათაც კი ეძლევათ ეს შესაძლებლობა. ანუ იმდენად ბევრი იქნება ხალხი, იმიტომ რომ რეკლამა მაინც თავის როლს ითამაშებს, თავის საქმეს გააკეთებს. აი ეს რისი თქმაც მინდოდა ძირითადად ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამიტომ სასწაულებს ნუ დაველოდებით, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც კი, მაგრამ მოთხოვნილებებიც ნუ გვექნება ისეთი, რაც არ შეესაბამება არანაირ რეალობას. ეხლა მე დაუბრუნდები აქ და აი ხედავთ ეს ადამიანები, რომლებიც გაწითლებულები არიან, ესენი არიან უკვე ყველა პარტნიორები, რომლებმაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ იყვნენ კომპანია Live-Good-ში, იმუშაონ, იმოღვაწეონ და აი ეს პატოკი იქნება სხვადასხვა მხრიდან და აი ესე შეივსება თქვენი ლეველები. აი ახლა მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი მომენტი. სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ ივსება თქვენი საფეხურები. აი უყურეთ რა ხდება, ხო? თქვენი ლეველებია აქ საფეხურები და აქტიური მონაწილეები, რომლებიც თქვენ გაძლევთ თავისთავად შემოსავალს. აი ნელა-ნელა ივსება თქვენი საფეხურები. აი პირველი ლეველი შევსებულია აქ მაგალითად, სადაც 2 ადამიანი უნდა იყოს, მეორე ლეველში აქ 4 ადამიანი, მესამე ლეველში 8 ადამიანი და შემდეგ აქ უნდა იყოს 16, რა თქმა უნდა, მეოთხეში, მაგრამ ჯერ არ არის შევსებული და ასეთი სახით ნელა-ნელა აი ეს ლეველები ივსება, რა თქმა უნდა და როდესაც სიტყვაზე თუ ბრინჯაო ხართ ან ვერცხლი ხართ, თავისთავად 13 ლეველი გეხსნება და როდესაც შეივსება, თქვენ უკვე გადიხართ $4000-ზე თვიურ შემოსავალზე. მაგრამ ეს არ ნიშნავს, ხო, იმას, რომ უშუალოდ თქვენ ამ ლეველების შევსებას უნდა დაელოდოთ, რომ აი მხოლოდ მაშინ დაგერიცხებათ ეს თვიური თანხა. არა, მეგობრებო, დღეს უკვე არიან ჩატში ადამიანები, რომლებიც უკვე ივსებენ ამ ლეველებს ადამიანების მოწვევით და ნელა-ნელა აიყურეთ აქ უკვე ეს ადამიანები, ვინც არიან, ამათგან თქვენ უკვე გერიცხებათ თვიური შემოსავალი 2.5% $10-დან, რომელსაც ყველა პარტნიორი სავალდებულოდ იხდის. ამიტომ აი ეს 2.5% ამ $10-დან, ვინც ყავთ თქვენ სტრუქტურაში და აი თქვენ ხეში, აი ხე ხო, რომელიც თქვენია უშუალოდ და თქვენი ლეველები, აი ავსებს და თვითო ადამიანიდან რომელიც იხდის ამ $10 აქტიურად და სისტემატიურად, კომპანია თქვენ გაძლევთ 2.5%-ს აი ამ გადასახადიდან, რომელსაც წევრობისთვის იხდის ადამიანი. ეს ერთ-ერთი შემოსავალი, რომელსაც ქვია თვიური შემოსავალი და სწორედ ამ გლობალურ სისტემას შეავსებს ფაქტიურად აი ეს ხალხის შემოდინება, რომელიც ამ რეკლამის მეშვეობით იქნება. კარგით, მე თქვენ ამ ეტაპისთვის მეტ დროს აღარ წაგართმევთ, ის რაზეც მინდოდა ძირითადად საუბარი, ძალიან გთხოვთ, შეეცადეთ, რომ მიაწოდოთ ადამიანებს სწორი ინფორმაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის საუკეთესო, უნიკალური კომპანია, რომელსაც აი როგორ უნდა ჩაებღაუჭოთ, ეხლა მე თქვენ გიჩვენებთ. ხედავთ? დღეს ეს არის მეგობრებო თქვენი შანსი. დღეს კომპანიას ისეთი ამბიციები აქვს და ისეთი გეგმები,
რომ როგორც არ უნდა გიჭირდეთ იმ $10 გადახდა, როგორი სირთულეც არ უნდა იყოს ეს, მეგობრებო, ეს $10 თქვენ დროთა განმავლობაში მოგცემთ შესაძლოა $1000, $2000, 3000 და კიდევ რა ვიცით 16 და შეიძლება $100,000-საც კი. ამიტომ ნუ გამოვეკიდებით დღევანდელობას, უშუალოდ დღევანდელ სიტუაციას, უფრო შორს გაიხედეთ, უფრო შორს იფიქრეთ, უფრო თქვენს ახლობლებზე, მეგობრებზე, ნათესავებზე, შვილებზე, ყველაზე იფიქრეთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს კომპანია არის დღევანდელი შანსი და ასევე მომავალი შანსი. აი როგორც ეს ადამიანი ებღაუჭება აი ამ ქვებს, რომ რაღაცნაირად ავიდეს ამ კლდეზე და არ უშვებს ხელს, რომ არ ჩამოვარდეს, ნუ ჩამოვარდებით ამ შანსიდან, მყარად ჩაავლეთ ხელი ამ კომპანიას, რომელმაც მართლა მოგცათ ეს შესაძლებლობა, რომ თქვენ და თქვენი ოჯახები იყვნენ ძალიან ბედნიერები. სიტყვა დანაშაული გესმით? სიტყვა დანაშაული ის არის, რომ ადამიანი არ მიაწოდებს ინფორმაციას მეგობარს, ნათესავს, თანაკურსელს, ახლობელს, ყველას, რადგან ვიცით, რომ ეს ის არის, რაც ყველას დაეხმარება, ყველას უშველის, ყველას წამოაყენებს ფეხზე. მეგობრებო, თქვენთან თვითონ მოვიდა თავისი ფეხით მისი აღმატებულება შანსი, რომელსაც აი ასეთი სახით ჩაავლეთ ხელი და არ გაუშვათ ხელიდან. პასიური ბრძანდებით თუ აქტიური ბრძანდებით დარჩით კომპანიაში, შეასრულეთ მისი პირობები ყველა სიტუაციაში, პასიურ თუ აქტიურ სიტუაციაში და თქვენ ნამდვილად გააკეთებს კომპანია იმას, რომ ის დრო დადგება, რომ თქვენ კომპანიას ეტყვით ძალიან დიდ მადლობას. ძალიან დიდ მადლობას და ყველა თქვენი ახლობელი. ამიტომ გეუბნებით, დანაშაულია დღეს ამ კომპანიაზე გაჩუმება და არ გადაცემა. დანაშაულია იმის ძახილი, რომ მე ვერ ვახერხებ, მე ვერ ვიწვევ, მე არ მომყვებიან. ესე იგი, არასწორად აწვდით ინფორმაციას, არასაკმარის ინფორმაციას აწვდით. არა გაქვთ თქვენ თვითონ კარგად შესიხორცებული და გათავისებული კომპანიის რეალური არსი და ამიტომ ვერ ახერხებთ გადასცეთ ისე, რომ ის ადამიანი, ვისაც ესაუბრებით, გამოყვეთ კი არა, სიმღერით და ცეკვით გამოყვეთ. იმიტომ რომ ეს შანსი თქვენ უნდა დაინახოთ პირველ რიგში და მე მას უნდა დაანახოთ. როდესაც გიხდებათ ადამიანი ავად ღმერთმა დაგიფაროთ და ყველა ახლობელი, ნათესავი თუ მეგობარი თუ შვილი და ყველა ოჯახის წევრი კარგად გიმყოფოთ ღმერთმა, მაგრამ ასეთი რამებიც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ხომ? რას აკეთებს მშობელი და ახლობელი ამისთვის? ზის და ელოდება, როდის გართულდება ეს ავადმყოფობა და როდის მოკვდება ის ადამიანი? ყველა საშუალებას იყენებს და თუ საჭიროა, ურის ვალს იდებს და მიდის საზღვარგარეთან სადღაც, რომ უშველოს. ყველაფერზე მიდის მშობელი ამ დროს და ნებისმიერი ახლობელი. აღარ ერიდება არც ტელევიზიით მოთხოვნა ფულის, არ eriდება იმის ვინმესგან ისესხო ფული, არაფერი არ eriდება, იმიტომ რომ შველა უნდა თავისი ახლობლის. და ის დაუშვათ თუ ვინმე ეტყვის, რომ არის ადამიანები, რომლებიც უშველიან შენს შვილს ან მეგობარს, ახლობელს და თქვენ უნდა ყველაფერი გააკეთოთ, რომ ის ადამიანები მოიყვანოთ აქ, რომ უშველოს და მხოლოდ მათ შეუძლიათ ამის გაკეთება, თქვენ რა თქმა უნდა მთებსაც გადალახავთ, კლდეებსაც გადალახავთ, ასეთ ჩაეუბრაუჭებით და ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, რომ უშველოთ თქვენ ახლობელ ადამიანს. მეგობრებო, დღეს სწორედ ეს მდგომარეობაა საქართველოში, რომ ჩვენ უნდა შევეცადოთ, ვუშველოთ ადამიანებს, იმიტომ რომ საშინელი მდგომარეობაა საქართველოში, მაქსიმუმი 80% სოციალური დახმარებაზეა გადასული და ერთ-ერთი ადამიანი მეუბნება, დღეს კიდე მქონდა ამაზე საუბარი ერთ-ერთ პარტნიორთან, მეუბნება, გუშინ წინ თუ როდის მქონდა საუბარი მასთან, როდესაც გაესაუბრა ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორი, რა თქმა უნდა და მეც შევეხმიანე, რა თქმა უნდა შემდეგ დარეგისტრირდა ეს პიროვნება, როდესაც ვესაუბრე. მაგრამ მანამდე არ გაინტერესებთ რას ამბობ და
მოტივაცია მინდაო რაღაცნაირად რომ იმუშაო. იცით ვინ მეუბნება ამას? ადამიანი, რომელიც ასევე პარალელურად მიყვება იმას, რომ ჭერიდან წყალი ჩამოზდის და როგორც ცის ქვეშ, სუფთა ცის ქვეშ ისე ცხოვრობს. ანუ ყველაფერი სახურავი და ყველაფერი გაუბედურებული და საერთოდ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ცხოვრობს სარდაფში და არა ბინაში და სახლში. აი ამ პირობებში სოციალურ დახმარებაზე დაყრდნობილი და დანდობილი და მთავრობისგან თხოვლობს თანხებს და აი ამ მდგომარეობაში ადამიანდა მეუბნება მოტივაცია მინდაო. შეოჯახა შენებულო, ამაზე მეტი მოტივაცია გინდა კიდე მშიერი ზიხარ, სოციალურ დახმარებას გაძლევდნენ და ისიც წაგართვეს, ჭერიდან წვიმა ჩამოგდის და შენი შვილები შიმშილით ყდებიან და ამაზე მეტი მოტივაცია არსებობს კიდე სადმე? რაღა მოტივაცია გინდა და ხარ რაზე ვისაუბრო ხა ამ კომპანიის შესახებ რომ შენ მოტივაცია მოგაწოდო, მოტივაცია თვითონ შენ სახლშია. ასე არ არის? ამიტომ მოტივაცია ძალიან დიდი აქვს თელ საქართველოს, ჩემო ძვირფასებო. მოტივაცია არ აქვს ევროპას, მოტივაცია არ აქვს ავსტრიას. კი, აქვს, აქაც რთულია ცხოვრება და აქაც გართულდა, მთელ სოფლიოში გართულდა ცხოვრება, მაგრამ არა საქართველოს დონეზე, ხო? და ამათმა თუ მოძებნეს მოტივაცია, მიუხედავად იმის, რომ შიმშილით არავინ უკვდებათ, საქართველოში არ არის ეს მოტივაცია? ამიტომ არჩევანზე გვაქვს საქმე დამდგარი, როგორ და რანაირად ავირჩიოთ ჩვენი ცხოვრების სახე? ასე დარჩება, ყოველთვის არაფერი შეიცვლება, თუ თქვენ არ გადადგით თავად ნაბიჯი და არ შეცვალეთ თქვენი ცხოვრება. თქვენ ცხოვრებას სხვა ვერ შეცვლით, თქვენ უნდა შეცვალოთ. მით უმეტეს მოვიდა თქვენთან კომპანია, მადლობა ღმერთს, შემოვაღწიეთ საქართველოში და პირველი შემოვიდა, უპირატესობა გიჭირავთ ხელში, რომელსაც ხელს უშვეთ, იმიტომ რომ რაღაცა რა ვიცი, არ ვიცი საერთოდ ამას რა დავარქვა. აი თუ მშია, ყველაფერს გავაკეთებ, რომ ის საჭმელი მოვძებნო და ვჭამო. თუ შია ჩემს შვილებს ამას ვერ მოვითმენ, მოტივაციებზე არ ვიფიქრებ. წავალ და ყველაფერს გავაკეთებ, რომ ვაჭამო ჩემს შვილს. და მეორე მომენტი, მე არ მჯერავს ამ კომპანიის, საერთოდ კომპანიების არ მჯერავს. მეგობრებო, მე თქვენ ხო სარწმუნოებას არ გთავაზობთ, რომ რამის გჯეროდეთ. ბიზნესს გთავაზობთ, რომელიც ლანგრით მოწოდებულია თქვენთვის და ამ ბიზნესს ბრჭყალებით უნდა ჩაავლოთ ხელი და ყველაფერი გააკეთოთ იმისთვის, რომ გააუმჯობესოთ თქვენი ახლობლების ცხოვრება და სიცოცხლე. ფული პირველი ვარ, ვისაც არ უყვარს. არ მიყვარს ფული. ფულით გაკეთებული საქმეები მიყვარს, მაგრამ ფული არ მიყვარს. ფულს ნამდვილად არ შემოვდებ ბალიშის ქვეშ, ფულს მუთაქაში არ შევინახავ, როგორც ძველები ამბობდნენ ხოლმე, არ მიყვარს ამ დონეზე ფული, რომ არ გამოვიყენო ფული და უბრალოდ ვეფერო შორიდან. მაგრამ დღეს გვინდა არ გვინდა ფული, აკეთებს ძალიან ბევრ რამეს. ფული არის ხარისხიანი ცხოვრება, ყველა კუთხით. ფული არის უკეთესი ჯანმრთელობა, ფული არის უკეთესი დასვენება, ფული არის თავისუფლება და ფული არის ის, რომ მე არავინ არ mbრძანებლობს მაღლიდან და მე ვიღებ გადაწყვეტილებებს ჩემ ცხოვრებაში. ეს პატარა რამე არ არის დღეს, ხო? ამიტომ აი ეს შანსი დღეს თქვენ წინ გიდევთ. უბრალოდ მოკიდეთ ხელი და მიირთვით. თქვენ გაქვთ დღეს სუფრა გაშლილი კომპანიის მეშვეობით. აი უბრალოდ უნდა მობრძანდეთ და ამ სუფრაზე მიირთვათ ის სასიამოვნო კერძები, რაც კომპანია მოგიმზადათ. ამაზე დავასრულებ ჩემს საუბარს და რა თქმა უნდა, მე და ქალბატონი სოფო დაველოდებით თქვენს შეკითხვებს, რა თქმა უნდა, თუ რამე გაინტერესებს, თუმცა საკმაოდ დიდი დრო წაგართვით, რაზედაც ბოდიშს გიხდით, მაგრამ არაფრით არ შემეძლო ამ საკითხებზე თქვენთან არ მესაუბრა. გისმენთ. მადლობა ქალბატონო ნანა ასეთი ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის სასიამოვნოა თქვენი მოწმენა. ეხლა დაველოდოთ კითხვებს. ისე ლამაზად და სასიამოვნოდ ისაუბროთ, მე მგონი კითხვები აღარ არის. მოგესალმებით, მართლაც ნანა ქალბატონო ნანა ის სასიამოვნო იყო და სრული სიმართლეა ნამდვილად. ამისთანა კომპანია ლანგრით მოგვართვეს მართლა და მოგვიტანე პირადად თქვენ ქალბატონო ნანა ჩვენამდე
და რა мотиваციაზე უნდა ვისაუბროთ მართლა, როცა არაფრის კეთება არ გვიწევს, უბრალოდ ინფორმაცია უნდა გავცეთ. და ეს ხო რეალობა, ეს ხო სინამდვილეა, რაც ჩვენ თვალწინ ხდება. აღფრთოვანებული ვარ, რასაც ვქვია რა. ნამდვილად. მადლობთ, გაიხარეთ. ყველაფერი სასიამოვნო ნამდვილად არა ვთქვი. ცოტა ის გაგკითხეთ კიდეც, მაგრამ აუცილებელი იყო ალბათ ამის თქმა, ვფიქრობ, იმიტომ რომ ცოტა ესეთ საღამომშვიდობის, მოგესალმებით, შემოკარგებოდ. დღეს პირველად ვესწრები თქვენთან შეხვედრას, ძალიან ნასიამოვნები დავთი და მინდა სოფო, ქალბატონო სოფო, თქვენ მოგმართოთ, პირველში მე თქვენ გიცნობთ, ოღონდ საქართველოსდან, ჩვენ ბავშვობა ერთად გავლილი ასურეთში. ოი, რა სასიამოვნოა. ხო, ჩვენ ვიყავით მეზობლები. თამრიკო დეიდა ჩემი კარის მეზობელი იყო, იქიდან დავიწყებ. ძალიან კარგი, დიახ. ხო, გაგიგეთ სტანდებით. ხო, რო დაგინახეთ ძალიან გამიხარდა, სულ არ ველოდი აქ თუ შეგხვდებოდი. ხო, მე როგორც ახალბედა ძალიან მაინტერესებს. ხა რამდენად შევძლებ ეგ არ ვიცი ჯერჯერობით, როგორ აყვებით და როგორ შემოვალ თქვენთან, მაგრამ ძალიან დაინტერესებული ვარ. თუ შეიძლებათ რომ მომაწოდოთ ინფორმაცია, რა და როგორ შეიძლება რომ გავაკეთო. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ვინც ჯერ მოხარული ვარ, რომ კომპანია Livgood მაგერ ნაცნობები და ახლობებიც აღმოაჩინა, მოხარული ვარ, რა თქმა უნდა, ამით. და რა თქმა უნდა, ეს ადამიანები, ვინც მოგიწვიათ, ყველაფერს აგიხსნიან დეტალურად თუ როგორ და რანაირად უნდა იმოქმედოთ და ჩვენ გვაქვს სკოლაც, ჩვენ გვაქვს ყველაფერი იმისათვის, რომ ადვილად გავითარდეთ. წარმატებას გისურვებთ, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მართლა კარგი ახსნა იყო. სასიამოვნო იყო ქალბატონო ნანა თქვენი მოსმენა, ნამდვილად კაი დიდი мотиваცია მოგვეცით. გაიხარეთ. გაკიცხვა არ არის, ეს უბრალოდ მართლა ხედვა ვისაც აქვს და ვისაც ესმის და ხედავს ყოველივეს რაც ხდება მთლიანად როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში. ნამდვილად მართლა მისაღებია უკვე და კაი мотиваცია მოგვეც. დიდი მადლობა, გაიხარეთ. გაიხარეთ ასევე თქვენც, რა თქმა უნდა. ქალბატონო ნანა, თქვენთან მაპატიეთ, თქვენ გამომჩენი ხართ, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა, ძალიან დიდი ინფორმაცია მოგვაწოდეთ და საინტერესო. ხა სოფო რო დავინახე, იმდენად ჩავერთვე და აღფრთოვანდი, სოფოთი დავიწყე. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა. გაიხარეთ, არაფერს, გაიხარეთ. ძალიან კარგია, მიხარია რომ აქ ხართ. სწორ ადგილას, სწორ დროს ხართ და ნამდვილად ყველაფერს შეძლებ. აქ შეუძლებელი ყველაფერია უბრალოდ, ვიხდით, აუცილებლად ყველაფერი გამოდის, მთავარია мотиваცია, სურვილი ჰქონდეს და მიზანი რაღაცის მიღწევით, ხო? ამიტომ შეუძლებელი არაფერი არ არის და კომპანია ლანგრით მორთმეულია და ამიტომ გამოგივა ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მე ქალბატონი ლიკასიბაშვილის მოწვევით ვარ აქ, მაგრამ ქალბატონმა მირჩია მე ამ კომპანიაში შემოსვლა. სულ რაღაც გუშინ მითხრა, რომ ძალიან კარგ საქმეში უნდა საქმო და ნახოთ საქართველოსთან როგორ შევძლებ ამ ყველაფერს. ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები თქვენს და მეც. ასევე რა თქმა უნდა თქვენს, კი ბატონო. მეგობრებო, გისმენთ, აბა იქნებ რამე შეკითხვები გაქვთ კიდევ, ეს გასაგებია, ყველაფერი უღმესი მადლობა ამ თბილი სიტყვებისთვის, მაგრამ თუ რამე შეკითხვა გაქვთ იმ თემებთან დაკავშირებით, რაც წარადგინა ქალბატონმა სოფომ და ასევე ჩემი ინფორმაციიდან, ჩემი თემის გაშლიდან გამომდინარე კიდევ თუ რამე დამატებით გაინტერესებთ, ან რაღაც კიდევ შეკითხვები გაქვთ და რაღაცა გაუგებარი იყო თუნდაც. ყველაფერი იყო ძალიან იდეალურად. დიდი მადლობა. даже იმაზე იდეალურად იყო, რომ ცოტა კარგად შევჩანჩხავდი. ძალიან დიდი მოტივი მომეცა, რომ მართლა უნდა ვიბრძოლო. კი ვიბრძვი, მაგრამ აი ეს ისეთი გადმოცემა იყო, რომ ბევრ რამეზე დამაფიქრა. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ძალიან კაი ადგილას მოვხდი. მადლობა ღმერთს. გაიხარეთ, ვიმედოვნებთ ყველას მიეცა ეს мотиваცია, რომელიც ისედაც ავტომატურად უნდა გქონდეს ყველას.
წარმოიდგინე რამხელა სასიხარულოა კიდე ნანა ის რომ უფრო მეტად ვითარდება და ტელევიზიით რომ სოფლიო ტელევიზიაში გავლენ აი მართლა სენსაცია მერე იქნება წარმოიდგინე როგორ კაი ადგილზე ვართ ეხლა ჩვენ კი ბატონო მართლა ეგრეა გისმენთ მეგობრებო თუ გაქვთ კითხვები არ მოგერიდოთ თამამად დასვით ნებისმიერი კითხვა კითხვები, შენიშვნები, ყველაფერს მივიღებთ მზად ვართ ყველაფრისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვითარდებით, უშეცდომონი არავინ არა ვართ. ყველა რაღაცას სწავლობთ, კომპანიაც ახალია, ჩვენც ვსწავლობთ ბევრ რამეს, რა თქმა უნდა და ნუ ყველაფერი შეიძლება აქ განიხილებოდეს, რა თქმა უნდა, ეთიკის ფარგლებში, რა თქმა უნდა. ნამდვილად. საღამო მშვიდობის. მოგესალმებით ყველას. მე მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, გისმენთ. საკმაოდ დიდი დრო დავკარგე. დიდი ხნის წინ მითხრეს მეგობრებმა, მაგრამ რატომღაც დრო გავიყვანე. გისმენდით ახლა დღეს ძალიან კარგი პრეზენტაცია იყო, ძალიან კარგი ახსნა იყო ქალბატონო ნანა და ასეთი შეკითხვა მაქვს. პიროვნება, რომელსაც დავარეგისტრირებ, დაუშვათ არ აქვს უნარი, რომ ან ვინმეს ინფორმაცია გადაცეს, ან გადარიცხოს, ან იმუშაოს, მოიწვიოს სხვა. და მის მაგივრად, რომ მე გავაკეთო ეს. ამის უფლება მაქვს, შეიძლება ეს პიროვნება იყოს გაფორმებული და ვიმუშაო, მე ვამუშაო მე ეს პიროვნება. კი ბატონო, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. ყველაფერი შესაძლებელი არის, არიან ადამიანები, ვინც ვერ მუშაობენ მაგასთან და არ აქვს გადმოცემის უნარი, შეგიძლიათ თქვენც იმუშაოთ, შეგიძლიათ დაპატიჟოთ პრეზენტაციებზე აქ ჩვენთან ჩასვლაზე, იქიდანაც მივაწმენინოთ, ასევე ქალბატონ ნანას აქვს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, სამუშაო რგოლები, საინფორმაციო რგოლები გაკეთებული და ისიც დაეხმარებათ. და ყველანაირი საშუალება აქვს იმისთვის, რომ გუნდი წავიდეს თქვენთან ერთად და ჩვენი დახმარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გუნდური მუშაობით მუშაობთ, ალბათ ისიც და ჩვენს დაგეხმარებით თუ რამეში შეგვიძლია რომ დაგეხმაროთ. და კიდევ ერთი, არასრულწლოვანი ბავშვების დარეგისტრირება თუ შეიძლება დაახლოებით 10-12 წლის. თვითონ კომპანიის მიერ ამაზე ვიტყვი სოფო კაცრავად ხო კომპანიის მიერ რა თქმა უნდა არ შეიძლება არასრულწლოვანი ბავშვების დარეგისტრირება იმიტომ რომ ანუ ფაქტია რომ როდესაც სრულწლოვანება მოვა მხოლოდ ამ შემთხვევაში იმიტომ რომ თუ საბუთებით ფორმდება ადამიანი ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა იყოს სრულწლოვანი მაგრამ ასეთი რაღაც ხდება რომ აქ კომპანიას აქვს შიდა საფულე და ამ შიდა საფულით შეგიძლიათ თქვენ დაუშვათ დაარეგისტრიროთ თქვენი შვილიშვილი იქნება თუ აი ეს არასრულწლოვანი ბავშვი და დაელოდოთ იმას რომ ის გახდეს სრულწლოვანი მაგრამ როდესაც მის კაბინეტში მის ოთახში დაირიცხება თანხები ეს თანხები თქვენ ასევე შიდა საფულით შეგიძლიათ გადაიტანოთ უფრო ზრდასრული ადამიანის ანგარიშზე ანუ შიდა საფულეშივე გადაურიცხოთ და გაიტანოთ ასეთი სახით თუ თქვენ ბარათით გინდათ გატანა და თუ დიდი თანხებია ეს რა თქმა უნდა და აი ესეთი სახით შეგიძლიათ იმუშაოთ დროებით ამ კაბინეტზე მეგობრებო გამორთეთ მიკროფონი ვინც არ საუბრობთ გთხოვთ ანუ ბავშვს თვითონაც აქვს საბანკო კარტა ანგარიში თვითონაც აქვს არა, ანგარიში კი აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის ანგარიში ალბათ იმიტომ არის, რომ სრულწლოვანების შემთხვევაში რაღაცა თანხა უნდა დაერიცხოს, ხო? ასე ვფიქრობ მე. კი, ალბათ ეგრე და მაგრამ ეგ ბარათი არ გამოდგება, არ მგონია, იმიტომ რომ თვითონ კომპანიაში ვერ დარეგისტრირდება, ასე ვთქვათ, ბარათის მეშვეობით, იმიტომ რომ სრულწლოვანება აკლია.
ამიტომ მხოლოდ შიდა საფულით შეგიძლიათ დაარეგისტრიროთ და შემდეგ დაელოდოთ, როდესაც ის უკვე ზრდასრული გახდება და ასეთი მეშვეობით მას შეიძლება უკვე ოფიციალურად, კი არ დარეგისტრირდეს, ოფიციალურად უკვე BitPay-ის მეშვეობით ამ საფულეში გაიაროს ვერიფიკაცია და მართლაც ოფიციალურად პრინციპში სწორად თქვი, დარეგისტრირდეს, კი ბატონო. უღრმესი მადლობა. არაფერს. წარმატებებს გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა გისმენთ. გაიხარეთ. აი დღევანდელი თქვენი პრეზენტაცია, დღევანდელი თუ იქნება ჩანაწერი. მაინტერესებს. ვერ გავიგე, უკაცრავად ძალიან ცუდად მესმის, თუ შეიძლება რა. აი დღევანდელი თქვენი პრეზენტაციის ჩანაწერი თუ იქნება. კი, რა თქმა უნდა, ჩანაწერი იქნება, კი. ქალბატონი სოფიას მისმინე წინა ჩანაწერი და ეხლა რომ დავინახე ისე თქვენ მიყავდათ ეს პრეზენტაცია და ჩართულია თქვენი ნანა ქალბატონო ნანა თქვენი აზრებიც აი მაინტერესებდა თუ იქნება ეს ჩანაწერი. იქნება, რა თქმა უნდა, იქნება, კი. კი, მადლობა დიდი. არაფერს წარმატებები. საღამომშვიდობის კიდევ ერთხელ ქალბატონო სოფო და ქალბატონო ნანა, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა და ეს სიახლეები. ქალბატონ ნანას როცა ვუსმენ, სულ მინდა რომ გაგრძელდეს ეს საუბარი და სულ ვუსმინო და ვუსმინო. აი ახლა ესეთი კითხვა მაქვს. მე ძალიან მოკლე დროში, სადღაც მაქსიმუმ გაწი-გამოწი 3 კვირაში დავრეგისტრირდი, გავხდი ბრინჯაო. მოვიწვი 2 ადამიანი, გავხდი ბრინჯაო, ეს გასაგებია. ეხლა იმისთვის რომ გავხდე ვერცხლი და მე-13 ლეველიც გამეხსნა, ანუ ეს 13 ლეველი უნდა შეივსოს, ეს ვიცი. აი მე-13 ლეველში რამდენი ადამიანი უნდა იყოს? ვინც ხართ უკვე გადასული ვერცხლზე, იქნებ მითხრათ თუ იცით ზუსტი ციფრი. და აი ესე იგი ბრინჯაოს და ვერცხლს ხომ 13 ლეველი აქვს და მე მაგალითად ანუ რანაირად უნდა გადავიდე ბრინჯაოდან ვერცხლზე. თქვენ გაინტერესებთ 13 ლეველია, იქაც 13 ლეველია, ანუ კი ერთნაირი ხელფასებია მე ბოლოში როცა ვნახე ცხრილი. ანუ თქვენ გაინტერესებთ თვითონ სტრუქტურაში რამდენი ადამიანი უნდა იყოს თუ გადასასვლელად რამდენი გჭირდებათ რომ მოიპოვოთ შემდეგი სტატუსი? სოფო, ერთი წუთი უკაცრავად, ძალიან დიდი ბოდიში, ყველას მოგიხდით ბოდიშს. მე მიკროფონები გავხსენი, ამიტომ როგორც აჩანს, ძალიან ბევრ ადამიანს მიკროფონი გახსნილი აქვს. ძალიან გთხოვთ დაახურეთ მიკროფონები, იმიტომ რომ ხმები ისმის ეხოსავით, ცოტა ცუდად ისმის და აი ოდნავ პატივისცემით და დიდი მოწიწებით გთხოვთ, რომ გამორთეთ, როდესაც არ საუბრობთ მიკროფონები, ხომ? რომ გავიგოთ ყველა ადამიანის საუბარი და პასუხებიც, რა თქმა უნდა, ჩვენი გასაგები იყოს. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, წინასწარ. ახლა კი ბატონო სოფო, გისმენთ. უბრალოდ კითხვა ვერ გავიგე, თვითონ სტრუქტურაში რამდენი ადამიანი უნდა იყოს, ის საინტერესებს თუ კითხვა გავიგე, გიპასუხებთ ქალბატონო მარინა, ხო? გიპასუხებთ ეხლავე. ესე იგი, თქვენ რომ გახვიდეთ $2000-ზე, დაახლოებით 8000 ადამიანი უნდა იყოს თქვენ სტრუქტურაში, ანუ 12 ლეველი ის ამ შემთხვევაში. აი ეს მრავლდება 2-ზე და 16000 ადამიანი ფაქტიურად უნდა იყოს თქვენ სტრუქტურაში ბრინჯაოს და ვერცხლის შემთხვევაში. 16000. აგზანდებით ქალბატონო მარინა? კი, აქ ვარ. ანუ აი ეს მომენტი ვერ გავიგე. მე ადრე მითხრეს რომ 2 ადამიანი და წავიკითხე კიდევაც კაბინეტში რომ 2 ადამიანის მოწვევით ხვდები ბრინჯაო, ანუ ბრინჯაო გავხდი. ხო და ეხლა აი ვერცხლი როგორ უნდა გავხდე? ანუ თქვენ გაინტერესებთ ერთი წუთით სოფო, ერთი წუთი ბოდიში ბრინჯაო კი გახდით, მაგრამ თქვენი ლეველები ჯერ არ არის შევსებული, თქვენი საფეხურები ნელა-ნელა უნდა შეივსოს
რომ ეს ყველა საფეხური, როდესაც შეივსება იმ რაოდენობით ადამიანების, რომელნიც უნდა იყოს, თქვენ გადადიხართ, რა თქმა უნდა, უკვე აი ამ ხელფასზე, რომელზეც საუბრობთ, მაგრამ დროთა განმავლობაში ამ შევსების პერიოდში თქვენ თავისთავად გეწყებათ თანხების დარიცხვა. ნელ-ნელა, ხო, $10, მერე შეიძლება 30, მერე შეიძლება 50 და აი ასე იზრდება და ადის იმ თანხამდე ხალხის შევსებისამებრ, ადის იმ თანხამდე, რაც საბოლოო თანხა, ანუ ეს $4000. ვრეცხლი რომ გახდეთ ამისათვის თქვენ უნდა მოიწვიოთ 10 ადამიანი პირადში. პირადში უნდა მოიწვიოთ 10 ადამიანი, ან უნდა ყავდეთ დაბლა 3 ხაზში, 3 ბრინჯაო, 3 განტოტებაში. ანუ დავუშვათ 3 ადამიანი ყავთ მოწვეული, თითო ადამიანში აუცილებლად უნდა იყოს თითო ადამიანი უნდა გახდეს ბრინჯაო, რომ თქვენ ახვიდეთ ვერცხლზე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ჯგუფში უნდა ყავდეთ 20 ადამიანი. ანუ ან უნდა ყავდეთ 10 ადამიანი მოწვეული პირადში და 20 ადამიანი ჯგუფში, მიკროფონი გამორთეთ, გთხოვთ. და ან უნდა 3 განტოტებაში ყავდეთ 3 ბრინჯაო და 20 ჯგუფში. ესე იგი, ან ის, ან ეს. ხვდებით? ამ შემთხვევაში თქვენ ხდებით ვერცხლი, მაგრამ რაც შეეხება თანხების შემოსავლებს, ესეც ასევე სწორედ ლეველების, ანუ საფეხურების შევსების მიხედვით თქვენ უკვე ადიხართ ნელ-ნელა იმ თანხაზე, რომელსაც საბოლოო თანხა ქვია, ხო? იმ სტატუსის და მიხედვით. აი ესე ხდება. აი ეს ნელა-ნელა მოხდება, გესმით? უცებ არ ხდება. სწორედ ეს არის სტაბილურობა, მეგობრებო, რომ ეს არ არის უცები, ძალიან დიდი თანხები. ეს არის ნელა-ნელა სტაბილური შემოსავლები, რომელიც გათვლილია მრავალ წლებზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კომპანიაში. ამიტომ აი ეს ძალიან მაგარია. და აი პირდაპირ მოხარული ვარ, რომ სწორედ ასეთი სახით ნაბიჯ საფეხურების მეშვეობით ავივარ ამ თანხებზე, რომელზეც საუბრობთ, ხო? ნელა-ნელა და უცაბად რაღაც სასწაულებს არ გვპირდება ღმერთი მეთქი კომპანია და რაღაცა ზღაპრებს. ანუ როგორც კი შეიძლება 13 ლეველი ჩემი აი მხეში ჯერ პირველია შევსებული, ანუ 2 ადამიანი ჩემი მოწვევით და მეორეში არის 1 ადამიანი ზევიდან ჩამომივარდა ვინმე მირანდა, კი ბატონო, ჩემი მოწვეული არ არის. აი როცა შემევსება აი ეს 13 ლეველი, გავხდები უკაცრავად ვერცხლი. ხო? არა, სწორად გაიგეთ, ნამდვილად არასწორად გაიგეთ. 13 ლეველი ევსება ვერცხლსაც და ბრინჯაოსაც. ორივეს 13 ლეველი უნდა შეევსოს. მაგრამ თქვენი სტატუსი ამის შევსებაზე არ არის დამოკიდებული, ხვდებით? სტატუსი ცალკეა და ამ ლეველების შევსება სულ ცალკე თემაა საერთოდ. ეს ლეველების შევსება თქვენ თანხებს გაძლევთ, მაგრამ სტატუსს თქვენ გაძლევთ აი ის რაც წეღან გითხარით. თქვენ უკვე ბრინჯაო გახდით, როცა 2 ადამიანი მოიწვიეთ, უკვე ბრინჯაო ხართ, ხო? თუ მოიწვევთ 10 ადამიანს და 20 ადამიანი გეყოლება ჯგუფში, თქვენ უკვე ხდებით ვერცხლი, მაგრამ ლეველების მიხედვით თქვენ ვერ ადიხართ ჯერ იმ თანხებზე, რა თანხებიც არის იქ მითითებული. ხვდებით ახლა რა გითხარით? აი ახლა არ ვიცოდი, ახლა გავიგე ამაზე. კი ბატონო, ასე მუშაობს ეს. მოგესალმებით. ნანა, ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის მართლა ძალიან მიყვარს ხოლმე თქვენი მოსმენა, მინდა რომ არ დასრულდეს საერთოდ. გაიხარეთ. ძალიან დიდი мотиваცია იყო ნამდვილად ეს თქვენი საუბარი. და მარინას მინდა მივმართო, რომ მარინა ძალიან ბევრჯერ აგიხსენი ეს მე შენ და კიდევ ერთხელ აგიხსნი, პირადში დაგირეკავ და აგიხსნი ყველაფერს ძალიან კარგად შემოკარგო. არ ინერვიულო მაგაზე მე თვითონ აგიხსნი. გაიხარეთ, ნანა, გაიხარე შემოგივლე, მადლობა.
ნანა მე ეჭვიც არ მეპარება რომ ეს ნამდვილად კარგად იქნებოდა და სწორად იქნებოდა ახსნილი უბრალოდ ადამიანი ერთხელ და ორჯერ რომ ისმენს შესაძლოა უბრალოდ ვერ იმახსოვრებს იმ მომენტს და ეს მომენტია და ამიტომ არის რომ დღეს კითხვა დასვა ქალბატონმა მარინამ დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი სრულყოფილად ეცოდინება თქვენი მეშვეობით რა თქმა უნდა მადლობა ნანა და ოლიკო მაგარი გყავს ჯგუფში ნამდვილად აგენი კი ბატონო მეგობრებო გისმენთ აბა თუ კიდევ რა გაქვთ რამე შეკითხვები გამარჯობათ საღამო მშვიდობისა მოგესალმებით ჩემო კარგო წარმატებებს ვისურვებთ ყველას რაც მაინტერესებს ახლა მე გისმენთ 1 საათია რაც მაინტერესებდა ბევრი რამ გავიგე მაგრამ მაინტერესებს ერთი რამ ვთქვათ აი ბარათის დამზადება ანგარიში როგორ ხდება განაღდება შემდეგ თანხის როგორ გაიტანთ თანხას ბარათით ხო აი რომელიმე საქართველოს მოქმედი ბანკის ბარათი მოქმედებს მაქვს თუ კონკრეტულად მზადდება რა თქმა უნდა კომპანიასაც აქვს შემზადებული ორი ბარათი ეს არის ორივე საფულეში რომელსაც eVallet და BitPay საფულე ქვია და იქვე ყველას eVallet-საც და BitPay საფულესაც თავისთავად აქვს თავისი ბარათი eVallet-ის ბარათი არსებობს უკვე და სხვა ქვეყნებში უკვე გამოიწერეს ხალხმა და მიიღეს კიდეც სამწუხაროდ საქართველოში ცოტა გართულდა ეს პროცესი და არ ვიცი რატომ ჩვენთან პარტნიორმა გამოიწერა და რატომაც ვერ მიიღო ჯერ ეს ბარათი არ ვიცი ეს საქართველოს ბრალია თუ ის იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში უკვე მიიღეს ეს ვიზა ბარათი და უკვე ფუნქციონირებს ჩვეულებრივად ბანკომატებიდან გამოაქვთ უშუალოდ ამ ბარათით თანხები მაგრამ, არ ვიცი, საქართველოში დღეს ასეთი სიტუაცია, რაც შეეხება BitPay-ის საფულეს, მას ჯერ არ აქვს ფუნქციონირებადი ბარათი, მაგრამ არის უკვე მომზადებული, კომპანიაც ახალია, ხო, მოგეხსენებათ, ყველაფერი ნელა-ნელა ეწყობა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე უკვე რიგში ვდგავარ ამ ბარათის და ველოდები რომ ვიყიდო, გამოვიწერო ეს ბარათი და უკვე მანდედან გავიტანო ხოლმე პირდაპირ თანხები და ბარათი ძალიან მოხერხებულია თავისთავად, როცა დაირიცხება კომპანიაში ფული სიტყვაზე იმ წუთშივე გადავა ბარათზე ავტომატურად და ჩვენ ნებისმიერი ბანკომატიდან შეგვეძლება გამოტანა და ასევე მაღაზიებში როგორც ვყიდულობთ ხო მე მგონი საქართველოშიც ასეა ხო ჩემ დროს ეგრე არ იყო მაგრამ მე რო იქ ვიყავი და ეხლა ალბათ ასეა ხო ბარათით შეიძლება მაღაზიაში ყიდვა პროდუქტის ხო ხო სწორედ ასეთი სახით სწორედ ასეთი სახით იქნება შესაძლებელი ამის გაკეთება, მაგრამ კიდევ ამჟამად სანამ ამ ბარათების პროცესი მოგვარდება, არის ასევე შესაძლებლობა დღეს არის ჩვენთან ძალიან ბევრი პარტნიორი, რომელსაც უკვე BitPay-ის საფულის მეშვეობით ასევე საკუთარ ბარათზე გააქვს თანხები, მაგრამ აქ შუალედი არის BitPay-ის საფულე და ასევე საკუთარი კრიპტოსაფულე, რომელიც გააჩნია თითქმის ყველა ადამიანს აქვს გახსნილი კრიპტოსაფულეები, ეს Payeria, ეს blockchain-ია, ეს არის, რა ვიცი, Bitcoin-ის საფულე, Ethereum-ის საფულე და 1000 საფულეებია, ხო? რისი მეშვეობითაც თავისუფლად შეიძლება გაიტანოთ შუამავლობით, მათი შუამავლობით თქვენ ბარათებზე თანხები. ეს არის აწყობილი სისტემა, ერთხელ და სამუდამოდ, როდესაც ერთმანეთს მიაბავთ ამ სისტემებს და შემდეგ უკვე ერთი წვალებაა რა, ერთი შეკრა ამ სისტემის და შემდეგ ავტომატიზმში გადადის ეს და იგივე ჩათვალეთ, რომ თქვენ ბარათზე გადავა ავტომატურად ეს თანხები, რომელსაც გამოიწერთ. არიან უკვე დღეს საქართველოში ასეთი პიროვნებები, ვინც უკვე ესეთი სახით, ვისაც ასეთი სახით გააქვს თანხები. მაგრამ დღეს ისეთი სიტუაციაა, რომ შიდა საფულის დიდი მოთხოვნილებაა და ვისაც კი ქონდა აწყობილი ეს სისტემა, ყველამ გადაწყვიტა ცოტა ხანი შეამციროს იქიდან გატანა და ბარათებში, ანუ შიდა საფულეში შემოტოვოს თანხები, რომ პარტნიორებს დაეხმაროს რეგისტრაციებში, რომელიც ძალიან ხშირად და ყოველდღე ტარდება ფაქტიურად. აი ამისათვის
ხო. აი ისე რომ ეს ჩვეულებრივად შესაძლებელია ჩვენ ერთობლივად მე და ჩემი მეგობრის შვილმა ის საქართველოში იყო მე აქ ავსტრიაში ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის გადაღება იმიტომ რომ კრიპტოსაფულე და საერთოდ კრიპტობარათები ფარავენ ეკრანს და ძალიან ძნელია გადაღება ამის ვიდეოზე გადაღება რთულია მე კიდევ არ მინდოდა ზედაპირულად რაღაცა ინფორმაციის სახით მომეწოდებინა და პრაქტიკულად მინდოდა მეჩვენებინა და ამიტომ ჩვენ ძალიან ვიწვალეთ და გავაკეთეთ ეს BitPay-ის საფულეში როგორ უნდა გავიდეს თანხა და არის ეს ვიდეოები ჩადებული ინსტრუქციების ჩატში. შეგიძლიათ გამოიყენოთ თუ გადაწყვეტთ მსგავს მოქმედებას. კარგი დაგემშვიდობებით, მშვიდობიანი ხამე. ასევე თქვენს დაგემშვიდობებით. აბა მეგობრებო, თუ კიდევ რამე გააქვთ დაგელოდებით ერთი 3 წუთი, თუ აღარაფერი, მაშინ ალბათ მე და ქალბატონი სოფო დაგემშვიდობებით დღეს. მესი მადლობა ქალბატონი სოფო. მესი მადლობა ქალბატონი ნანაძის. მე პირადად სიამაყით ვიხსები, როდესაც იწყება პრეზენტაცია. გადავხედავ კომისიას, როცა ვისმენ ქალბატონს, ჩემ მოსწავლეები უსმენენ თუ არა. სიამაყით შემოყვარს ხოლმე ყველა. მოკლედ ახთოვანებული ვარ როგორც ყოველთვის. დიდი მადლობა, გაიხარეთ ქალბატონო ოლიკო. მადლობა დიდი. წარმატებას გისურვებთ, რა თქმა უნდა, ყველას აბსოლუტურად, ვინც აქ იმყოფებით, ნამდვილად მინდა რომ ყველა ბედნიერი, ყველა ჯანმრთელი და აი არ მინდა დავინახოთ დამწუხრებული სახეები, მინდა ყველა იყოს გაღიმებული და ყველა იყოს ბედნიერი. ეს სწორედ ამ შესაძლებლობას გვაძლევს დღეს ჩვენი უნიკალური კომპანია, რასაც გულწრფელად გილოცავთ. დაველოდოთ კიდევ ახალ სიურპრიზებს, მე რაც თქვი, იმაზე კიდევ უფრო მეტი სიურპრიზები გველოდება. დამატებით იმას ვიტყვი, რომ ის რა პროდუქტიც გაგვაჩნია დღეს ამ პროდუქტებს უკვე აბსოლუტურად დიდი ნუსხა, ფაქტიურად ჩამონათვალი, რომელიც დაემატება და ეს არ იქნება მარტო ბიოდანამატები, უკვე აი ამ თვეებში, ამ ახლო მომავალში უკვე ჩვენ ეს პროდუქტები შემოვა ჩვენ მაღაზიაში და ჩვენ შეგვეძლება ამ ყველაფრის შეძენა, ყიდვა, ეს იქნება შამპუნი, ეს იქნება სხვადასხვა საშუალებები კანის მოვლის, ეს იქნება ოჯახის მოწესრიგების, ბინის მოწესრიგების საშუალებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი იქნება და დროთა განმავლობაში კიდევ და კიდევ უფრო შეგვემატება მრავალი სხვა მიმართულების, როგორც უკვე ქალბატონმა სოფომ თავის პრეზენტაციაში წარადგინა, სხვადასხვა კომპანიების, სხვადასხვა მიმართულების შემოთავაზებები და მადლობა ამ ყველაფრისთვის ბატონ ბენგლისკის, ნოუდერ ხაზანს, გუტკინევს, მედიცინის დოქტორებს, რომლებმაც მართლა უნიკალურობა მოგვაწოდეს და ყველაზე დიდი მადლობა ღმერთს და ასევე დიდი მადლობა ქალბატონ სოფოს, რომელიც დღეს ჩემი თანამშრომელი იყო და ერთად ვითანამშრომლეთ და თქვენ წარგიდგინეთ ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც თქვენთვის მართლა აუცილებელი იყო, ასე ვფიქრობ. კარგით, მაშინ დაგემშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ და ჩვენთან ერთად იყავით ბედნიერად, ჯანმრთელად და კარგად. ღმერთის წყალობა არ მოგაკლდეთ. ნამდვილად. მადლობა ქალბატონო სოფო. სიხარული და ვასწავლები ავსებული. მადლობა ყველაფრისთვის ნანა სოფო. გაიხარეთ. კარგი ღამე გქონდეთ ყველას. გაიხარეთ თქვენც ასევე. გისმენთ ქალბატონო. უღრმესი მადლობა ასეთი გულმოდგინედ გადმოცემისთვის, კიდევ ერთხელ რომ мотиваცია ყველას მოგვეცით, თუმცა კომპანია ისეთია, თავად არის мотиваტორი, მაგრამ რატომღაც მაინც გვჭირდება დროდადრო ეს мотиваცია და უღრმესი მადლობა ქალბატონო სოფო და ქალბატონო ნანა ასეთი გაწეული შრომისათვის. გაიხარეთ. ყველა ჩვენგანის მფარველი და წარმატებები გქონდეს ყველას. იმაზე მალე გვექნება ვიდრე ველოდით. კი ბატონო, იცოცხლეთ, გაიხარეთ ყველამ. კარგით, მშვიდობიანი ღამე, ცოტა გაგვიგრძელდა, მაგრამ ალბათ საჭირო იყო ასე. კარგად ზამდებოდეთ, წარმატებები. კარგად ზამდებოდეთ, ბედნიერი ღამე. დიდი მადლობა, ნახვამდის, ბედნიერი ღამე. ყველას. რათ მეგობრებო. ღამე მშვიდობი. მადლობა ყველაფრისთვის, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ყველას. ასევე გმადლობთ, კარგად ზამდებოდეთ.